Ამ ჯუმით ვიყოთ მეგობრებო, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნახოთ ხმა. ხომ ისმის ყველაფერი კარგად, გამოსახულება ხო ნორმალურად მოდის თქვენამდე. იმდენი შეზღუდვებია უკვე რომ რამე დასაწყისშივე უნდა მიკარნახოთ. დღეს ბატონის ზაურნაჭებია წერდა იმის თაობაზე, რომ პრაქტიკულად დაბლოკილია და თხოვდა ყველას გააზიარე, თუ მე დაბლოკესო ყველანაირად, როცა მე ამას ვეუბნებოდი, მაშინ რაღაც დაუჯერებლად ეჩვენებოდა. ვიდრე საკუთარ თავზე არ გადახდებოდ, მანამდე გაუდნო ხათუნა, მოგესალმებით. საავშიდობისა ბატონებო, გაბატონო მარინამ, გაბატონო ელენემ, ყველას ვინც ხართ ჩვენთან ერთად, ვინც რაღაც მომწერეთ. ავიცი, არავინ წერთ რომ რამე ხარბეზია. თუ ასეა, კარგია. რამდენიმე მას გავაზიარებ, რომ მარტო თქვენ არ გთხოვდეთ და მეც ვაკეთებდე გაზიარებას, ამიტომ რამდენიმე გავაზიარე.
დავიწყოთ მეგობრებო. ოდიში მინდა მოვიხადო რომ დღესაც გვიან გავაკეთე განცხადება იმის თაობაზე რომ გადაცემა შედგებოდა რაღაც გრიპმა როგორც თქვიან მძიმედ შემიყვანა თავის გარემოში და მაინც მოერია საკუთარ თავს და ვიფიქრე რომ დღეს ეს შეხვედრა აუცილებელი იყო პარასკევს ვერ შევძელი და ეს არის განსაკუთრებით განვიცდი ამას რაღაც იყო თემები რომელიც სხვადასხვა დროს უნდა გადავანაწილო ან რაღაც დამატებით გადაცემა გავაკეთო მე არ მინდა რომ იმაზე ვისაუბრო დღეს რაც პარასკევს მინდოდა მეთქვა იმიტომ რომ დღეს სულიად ახალი თემებია წამოწეული და მნიშვნელოვნად თვლი ამ საკითხებზე გაგიზიაროთ მოსაზრება ძალიან დიდი გამოიწვია წინა ჩვენმა გადაცემამ რომელიც შედგა წინა ორ შაბათს ძალიან ბევრი შეკითხვაც დასვა ძალიან ბევრი წინაადება მოვიდა ჩემთან ძალიან სასიამოვნო იყო რომ ვთქვათ ეს იყო უაღრესად საქმიანი და განწყობილი ძალიან რთული გადაცემა იყო თავისთავად შეფასებით რომ პარტიების საქმიანობის ვექტორი და ქვეყნის განვითარების სტრატეგია არა თუ მხოლოდ აცდენილი ერთმანეთს არამედ დიამეტრულად ურთიერთსაწინააღმდეგოა სწორედ ამიტომაა საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი პიროვნებათა პარლამენტის შექმნა ეს კი ხალხის და მეცნიერების დიდი ერთობის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია ვიმოქმედოთ გაგვედულად სხვა შემთხვევაში დრო პარტიების სასარგებლოდ და ქვეყნის წინააღმდეგ მუშაობს ეს რა თქმა უნდა როგორც ერთმა პიროვნებამ მომწერა ვიზიარებ მე მის შეფასებას რომ ძალიან გაბედული განაცხადია ნუ თუ ვთქვათ ამაში რაიმე ეჭვება უნდა ვიკამათოთ მაგრამ არა თუ გაბედული არამედ რეალობა უფრო რთულია ვიდრე მე ამას ამ შემთხვევაში წერ და ამის თაობაზე ზოგიერთ რამეს დღესაც ვიტყვი ჩვენ დღეს არ გვჭირდება ერთმანეთის წინააღმდეგ ბრძოლა და ერთმანეთის წინააღმდეგ დაპირისპირება ჩვენ გავაკეთეთ გამოვიყვანეთ მთავარი ფორმულა ეს მეცნიერების ძალიან სერიოზული დასკვნაა რომელიც საზოგადოებისათვის უნდა გახდეს ძალიან კარგი საყრდენი სამომავლო აზროვნებისთვის რომ უამრავჯერ მთელი ისტორიის მანძილზე ჩვენი ქვეყანა იყო კრიზისში ძალიან მძიმე კრიზისში ყველა ანალიზი ყველა ამ კრიზისის ანალიზი ზედაპირული რა თქმა უნდა ამ ეტაპზე რაც გვაქვს ყველა ამ ანალიზს მივყავართ იმ დასკვნამდე რომ როდესაც შიგნით იყო დაპირისპირება ქვეყნის შიგნით და როდესაც თქვა საერთო ენას ვერ პოულობდით იყო დაპირისპირება და შინაომებით ვიყავით დაკავებული აი ამ შემთხვევაში ყოველთვის ღრმა კრიზისში შევდიოდით კრიზისი სხვა არ ახსოვს ჩვენ ქვეყანას გარდა აი შიდა დაპირისპირებისა ეს იყო ძირითადში 99% და გაცილებით მეტი ეს ძალიან სერიოზული დასკვნაა ბატონო სამომავლოდ მართლაც და გასათვალისწინებლად ესე იგი ანუ ჩვენ უკვე ვნახეთ რომ მთელი ქართული ისტორიის მანძილზე სახელმწიფოებრიობის მთელი ისტორიის მანძილზე ჩვენთან უამრავი კრიზისი იყო და ყველა კრიზისი საფუძველი იყო დაპირისპირებაში ტახტისთვის ბრძოლა შინაომები ესე იგი სამთავროებს შორის დაპირისპირება კუთხეებს შორის დაპირისპირება და რა ვიცი აი ბევრი რამ ანუ კრიზისი საფუძველი ვიცით რა იყო დაპირისპირება მაგრამ ამ მომენტს გაკეთა ანალიზი რომ როგორ გამოდიოდით ამ კრიზისიდან ფორმულა აქ ძალიან მარტივი გამოდგა რომ როგორც კი პოულობდით საერთო ენას მაშინვე გამოდიოდით კრიზისიდან ეს ისეთი ამოხსნაა ბატონებო მრავალ უცნობიანი განტოლება მეცნიერებმა ძალიან კარგი დასკვნა გააკეთეს რომ კრიზისი საფუძველი ქვეყანაში მთელი ისტორიის მანძილზე შიდა დაპირისპირება და შინაომები და ნუ როგორც ითქვიან ეს ჩვენი შირა ახირებულება იყო ხოდო კრიზისიდან გამოსვლაც ხდებოდა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენივე ერთობით საერთო ენის მოძებნით ეხლა დღეს ეს ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და ყველაზე მეტად საჭირო ეს იქნება ჩვენ დღეს ჩვენთვის დღეს მთავარი თემა ვიდრე მე ამ თავარ თემას შევეხებოდი რომ მიუხედავად ამ იმისა ვიდრე ვთქვათ ეს ასე ღრმა შემიყვანდა თავის სამყაროში ეს გრიპი მანამდე მქონდა საშუალება მე მოგზაურა ანუ სწორედ გრიპის დროსაც და მას შემაბრუნა ვიყავი დასავლეთ საქართველოში ბევრი რამ სასიხარულოა ბევრი რამ
დამაფიქრებელია, რაც ხდება მე უარ ყოფიცე ნაკლებად ვილაპარაკებ ამ შემთხვევაში, მე ვისაუბრებ იმაზე, რომ პირველ რიგში აი ახლა რომ წარმოვედი, ნახე გაზეთი უქიმერიონი, ნუ გავიხარე რომ ძალიან მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე გაკეთებული გაზეთია და მიხარია იმის გამოც, რომ პირველი ნომერი ამ გაზეთის გამოვიდა 1996 წლის მაისში, როდესაც ქუთაისის დღეები გიმართებოდა პარიზში, მაშინ პირველი ნომერი ჩავიტანეთ იქ და ეს იყო სასწაული ქართველობასთან. მაგრამ აი ამან გარკვეულწილად დღეს ბევრ ამაზე დამაფიქრა, იმიტომ რომ რამდენიმე ცალი, რომელიც ნახა ჩემს ხელში დღეს არაერთმა და ორმა ესეთ ინტელიგენტური წყობის ადამიანმა, მითხრა ეს რა გაზეთი არისო. Ну თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საქართველოში აგერ უკვე რამდენი ხანი გამოდის და თანაც ამავე დროს აკადემიურზე აკადემიური გაზეთია, რომელიც უაღრესად საინტერესო, თანაც ეს მართალია არის წერილთა ხელოვანთა და მეცნიერთა ეროვნული აკადემიის გაზეთი და ეს გამოდის ქუთაისში და იმერეთის სამწერლო ორგანიზაცია ბატონ თემურლანჩევა უაღრესად ნიჭიერი და საინტერესო პიროვნება უდგას სათავეში იმას და საერთოდ სამწერლო ორგანიზაციას და შესაბამისად გაზეთის რედაქტორი არის. მიუხედავად ამისა და თანაც მინდა ვთქვა, რომ ამ საზღვრები დაანგრიეს საერთოდ იმერეთის ჟურნალ-გაზეთებმა, საუკეთესო თემა საზღვრები დიდი ხანია დაარღვიეს, რომ ისინი მარტო იმერეთით, ქუთაისით არიფარგლებიან და ისინი ზოგად ქართული მიმართულების ჟურნალები და გაზეთებია. მე ასე შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც გაზეთი ჟურნალი გამოდიოდა ციცკარი, რეზო ჭეიშვილის კლასიკოსი მწერალი იყო მის სათავეში და ესე იგი თავისთავად ეს დიდი ავტორიტეტი იყო, ნუ ასეთი იყო და ასეთია დღეს, როდესაც ბატონი ავთანდილ ყურაშვილი ძალიან საინტერესო პიროვნება, მწერალი, ნაღდი, კარგი პიროვნება, 80 წელი შეუსრულდა და როგორც ადგილობრივ მწერალთა ორგანიზაციას, ასევე საქართველოს მწერალთა ორგანიზაციას კარგი გადაწყვეტილებები აქვს მიღებული, ნუ ალბათ ამის შემდეგ, ამის შესახებ შემდგომ, ესე იგი აი ასეთი ის გამოდის, ისევე როგორც აი ამის წინ როცა ვიყავი მწვანე ყავილა, ისი ჟურნალი, სამი ლიტერატურული, ორი ლიტერატურული ჟურნალი და ერთი ლიტერატურული გაზეთი, რომელიც თქვათ აი ქუთაისში გამოდის და ზოგად ქართული მიმართულებისაა. მე გაზეთი როგორც გითხარით, მწვანე ყავილაც ბატონ რეზო ჭეიშვილის სახელს უკავშირდება დღეს უაღრესად საინტერესო პიროვნება, ბატონი გიზო თავაძე უდგას სათავეში, მან მოსავლეთა პარკი და ნუ ეს პრაქტიკულად მე პარკი სეზონში გავიზარდა და ძალიან მიხარია, რომ იქ სწორად წერლობასთან დაკავშირდა, ლიტერატურის სარდაფი შეიქმნა, რაღაც ისეთი სულიერების სარდაფი უფრო ჩანს უკვე არის, ძალიან ბევრ ამას ხედა. Ну ასეთი მიხარია, რომ აი ასეთი ლიტერატურული ცხოვრება, მაგრამ ნუ ეს არ ჩანს ტელევიზიებში. მე სულ არ უნდა ლაპარაკობდი ამის თაობაზე, ამის თაობაზე უნდა ლაპარაკობდნენ ალბათ ტელევიზიები, გაზეთები, ცხვები, მაგრამ ნუ ჩაკეტილია ყველა რაღაც პოლიტიკითაა დაკავებული და საერთოდ პოლიტიკით დაკავება ძალიან ცუდ იმას შედეგს იძლევა ქვეყანაში. ნუ საერთოდ პოლიტიკოსებმა აქედან ჩანს, რომ წაგვართვეს ჩვენ ქვეყანა და ესე იგი ისეთი რამეებიც კი არ ჩანს. ეხლა მე ეს როგორც ის ჟურნალები ადრე ვისაუბრე მე მწვანე ყვავილასთან დაკავშირებით მცირე პროგრამა, აი ეგეთ როცა გავშალე და წავიკითხე ყველაფერი რაც დაკავშირებული, ჯერ ერთი ძალიან დიდი მადლობა ბატონ თემურლანჩევას, რედაქცია ძალიან საინტერესო სარედაქციო კოლეგია, რომ ამ გაზეთში არის გამოქვეყნებული ჩემი სტატია. ღმერთი მტერთან ბრძოლაშია ჩვენთან და არა ერთმანეთთან ბრძოლაში. ეს ჩვენი პრინციპული პოზიციაა ბატონო. ჩვენ მოვიგებთ, წავაგებთ, ვეყარებით ხალხს. შეძულებ, ჩვენი პოზიცია არის ერთი. არავითარი დღეს ქვეყანაში მართალი სომი იყო თუ დაპირისპირებული ხარ, უკვე ანტიქართული ხარ. არ არსებობს დღეს თუ ქართველი ხარ, საკუთარ თავზე მაღლა უნდა დადგე, უნდა ამბიციები დაიოკო და უნდა შეძლო ის, რომ ესე გურთიერთობა უნდა შეძლო. სხვა დღეს მე სხვანაირად ქართული განწყობა არც მესტიანთა კონგრესში აბსოლუტურ უმრავლესობას კი არა, თითქმის ყველა სხვანაირად არ გესმის და ეხლა ქართული ერთობის დარბაზის ხელმძღვანელი ბატონი ჯუმბერ კოპალიანია, ნუ ახლა 15 რიცხვიდან ჩამოდის აქეთ, მთელი ერთი თვე იქნება, ძალიან სერიოზული რაღაც გადაცემებიც იქნება, ისევე როგორც მესტიანთა კონგრესი თავის კუთხით წაიყვანს ბევრ ამას. ესე იგი მე ვამბობ, რომ ეს სტატია ღმერთი მტერთან ბრძოლაშია ჩვენთან და არ ერთმანეთთან ბრძოლაში და ქვესათაური აქვს მას ძალიან საინტერესო, რომ ძლიერია ის, ვისაც სიმდიდრე არ უკარგავს სახეს ნამდვილი ადამიანის. ეს ძალიან სერიოზული საკითხია ბატონებო. ფულმა ადამიანებს სახე დაუკარგა. Ну ესე იგი არა ადამიანებად აქცია ფულმა. ფულს მაშინა ბზალა ის, როგორცა განათლებული და კეთილი ადამიანის ხელშია. სხვა შემთხვევაში ის დამანგრებელია. საქართველოს უფლობა ფულია, უბრალოდ ფულია ისეთი ხალხის ხელში,
აი რომელსაც უნახავ არ ანახაო და უკვე გონიათ რომ ამ ქვეყნის ბატონ პატრონები არიან და რასაც უნდათ როგორც უნდათ ისე მოქმედებენ და აი ქალაქების მერების განგებლებიც ესენი იყიდეს ყველანი და რასაც უნდათ იმას აშენებენ რასაც უნდათ იმას აკეთებენ როგორც უნდათ ისე იქცევიან როგორც უნდათ ნუ მოკლედ ყველაფერი თავზე ხელა ღეული აქვს ფული ამის უფლებას არ იძლევა უფლებას იძლევა მხოლოდ და მხოლოდ ინტელექტი ნიჭი განათლება ნიჭი განათლება ინტელექტი ეს არა გაქვს და ფული გაქვს ესაა საფიქრებელი როგორ და აი ამიტომ ყველაზე მთავარი არის რომ ღმერთთან მტერთან ბრძოლაში ჩვენთან ესე იგი ძლიერია ის ვისაც ფულმა ადამიანის სახე არ დაუკარგა მე დღეს ერთ ძალიან საინტერესო პიროვნებას მივწერე ეს რომ ასეთ სტატია გამოვიდა მათ კიდე მართლაც მას აქვს ძალიან სერიოზული სიმდიდრე დააგროვა მეცნიერი დოქტორი კაცია ინსტიტუტი უნივერსიტეტი შექმნა თავისი და მივწერე და თქვი რომ აი მართლაც არც უმალავა იმას რომ კავკასიის საერთაშორისო კავკასიის უნივერსიტეტის რექტორს ბატონ კახაშენგელიას ესე იგი აი ყველანაირი გაჭირება გადაიტანა ყველაფერს გაუძლო ყველაფერი იმით მაგრამ შექმნა რაღაც წარმოუდგენელი მასშტაბის უნივერსიტეტი და კაცი არის სოფლიოს უნივერსიტეტ რექტორების საბჭოს პრეზიდენტია ეს პირველად შედგა ქართველი კაცი და მეორედ კიდე პირველად აირჩიეს შენ სერიოზული შესაძლებლობებია ის რაც მის კერძო საკუთრებაა რაღაც არნახული რაც გააკეთა სერიოზული მაგრამ რაც უფრო ესე იგი აი ძლიერი გახდა მისი უნივერსიტეტი და რაც უფრო ძლიერი გახდა თვითონ მით უფრო ადამიანური გახდა მით უფრო თბილი გახდა ხალხთან ყველასთან ურთიერთობაში ყველას გვერდით უდგას ყველას ეხმარება აი სიკეთე აი რას ნიშნავს განათლებულ ადამიანთან როცა არის ვთქვათ როცა ადამიანში ინტელექტია განათლება და აღმოჩნდება აი როგორი კარგი შედეგები შეიძლება გქონდეს მას საქვეყნოდ და მართლაც საერთაშორისო მასშტაბით როგორ მიკრის რომ მთელი რიგი ტელევიზიები სპეციალურ გადაცემას არ აკეთებენ ბატონებო ქართველი კაცი მე რამდენი წელია უკვე არის მსოფლიოს უნივერსიტეტების რექტორთა საბჭოს პრეზიდენტი პირველი შემთხვევა საბჭოთა სივრციდან კი არა მარტო რომ საბჭოთა სივრციდან პირველი შემთხვევაა რომ საერთოდ მეორე დაირჩიეს და ეხლა კიდე ეუბნებიან რომ საბჭოს თავმჯდომარედ უნდა დარჩეს და რომელ ქვეყანაშიც არ დადის ნებისმიერი ქვეყნის პრეზიდენტთან აქვს შეხვედრა ჩვენ ასეთ ადამიანებს ვერ ვიყენებთ აი ასეთი ესაა ქვეყნის სიმდიდრე ასეთი ადამიანებია ქვეყნის სიმდიდრე ამიტომ ვთქვი რომ ეს სტატია გამოქვეყნდა ამ გაზეთში და რა ვიცი მე ძალიან მინდა რომ ვთქვათ აი სწორედ ასეთი ადამიანებს ეჭიროს ტელევიზია ასეთ ადამიანებზე საუბრობდნენ ასეთი ადამიანებით იმეც ვაძლევდეთ ხალხს რომ ნუ გეშინიათ ხალხო აი ამ სოფლიოში აღიარებული ასეთი ხალხი გვყავს ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ 800-მდე კაცი ვიცით ჩვენ ქვეყნის გარეთ რომელთაც უამრავი რამის გაკეთება შეუძლიათ ქვეყანაში მაგრამ არ მოდიან ქვეყანაში სადაც ერთმართველობა ერთპარტიულობა სადაც ამბობენ იმას რომ სადაც მე ვარ და ჩემი ნაბადი რომ გაიძახის ყველა პარტიაში სადაც არ არის დემოკრატიული ინსტიტუტები სასამართლოზე აღარ არის ლაპარაკი აღარ არის აი მას სადაც აი ასეთი ჯიუტი უხეში და ესეთი გამოთქმები აქვთ ადამიანებს და ნუ ამის თაობაზე ქვემოთაც გვექნება უამრავი ადამიანი ჩვენ როგორ უნდა ვიჭირდეს ბატონებო დღეს არავითარ შემთხვევაში ჩვენ კი არ უნდა ვიჭირდეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანა უნდა ვიყოთ იმიტომ რომ მიწა წყალი ჰაერი სითბო ადამიანური რესურსები, გეოგრაფიული მდებარეობა, ინტელექტუალური რესურსები, ბუნებრივი რესურსები, ყველაფერი უნიკალური გვაქვს. ქვეყნის გარეთ უნიკალური და ქვეყნის გარეთ ყავს ხალხი, რომელსაც უნიკალური შედეგები აქვს, მაგრამ ყველას ეშინია ამ ხალხის. რატო? იმიტომ რომ ძლიერი ეშინია ყველას. დავით აღმაშენებელი, მისი წელია დღეს, თავდება ისე წელი, რომ დავით აღმაშენებლის არც პარტიებს, არც ხელისუფლებას არავის არ უხსენებია მესტერთა კონგრესის გარდა. დავით აღმაშენებლის 950 წელი დავით აღმაშენებელმა ეპოქა შექმნა, იმიტომ რომ ის ძლიერს უჭერდა მხარს და სუსს ეხმარებოდა. ძლიერს მხარს უჭერდა. ეს იყო უნიშნელოვანესი და ჩვენთან სუსტა იდეოლოგია, ესაა ყველაზე მძიმე რა. ნუ არ მინდა ხოლმე ეს გაზეთის იმას მოვაკოლე, იმიტომ რომ აი ხოლმე ნახე ამ გაზეთში ხოლმე რომ წავიკითხე ეს, მივხვდი რომ ძლიერი ქვეყნიდან ვარ. მარტო ამ გაზეთმაც კიდე მანახა თემურ ჩალაბაშვილის ლექსები წავიკითხე. და ნახე ჯერ გამიხარდა ძალიან რომ ესე იგი ზა ბოტკოველის ძალიან კარგი წამძღვარება აქვს გაკეთებული და ნახეც სიგდილის ბოვა ოხერი მოვა და შემომაკვდებაო ნახეთ რას ეს სიგდილი ჩმომაკვდებაო კაცი ყავს უ კარგი გამონათქვამია სიგდილი შემომაკვდებაო ესეთი პატარა ამ იმაში დიდი ფილოსოფია ხო ჩადებული ქართული სულია ქართული გულია ქართული ცნობიერება
რომელსაც აი თურაშაულის პატრონი ტყეში რატო უნდა ვეძებდე პანტას როგორც ეთქვია. ნახეთ თემურ ჩალაბაშვილის ლექსები, ნუ აი როგორ ისეთი რამეა, ისეთი რაღაც ლექსები ნახე, რომელიც მე თითქოს კითხულობდი თემურ ჩალაბაშვილს, მაგრამ ასე ერთად რომ არახი ამ გაზეთში და გამიხარდა რომ აა თქვათ კახელი კაცი თბილისში მცხოვრები და აი ქუთაისში გაზეთი გამოდის და მთელი გვერდი აგერ ეთმობა მას. თვითონ ბატონ თემურ საინტერესო ლექსები აქვს, ნუ ადრე რომანები, ნუ ეს ნოველები, ნუ საუცარი ისინი ქონდა, მაგრამ ეხლა რაც ნახი აგერ მისი სწორედ ახალი ჭრილში წარმოვიდგინეს, ნუ ეხლა ძალიან ძნელია ამას გითხრათ, მაგრამ ნუ აშკარაა რომ აი ღრმა კაცი გახდა, ძალიან სიბზნითაა სავსე უკვე ყველა მისი შემოქმედება და სასიამოვნოა. გავიხარე ძალიან თემურ ნიკოლაძის მეორე პერსონალური გამოფენა ბანკირმა კაცმა. ბანკში იყო და წავიდა, ესე იგი, ამით რა ქვია, სახში ნოლით. იმიტომ რომ წესიერი კაცი იყო. წესიერი კაცი, პატიოსანი კაცი იყო და ესე იგი ბანდიტებთან იმუშავა და წესიერება შეინარჩუნა და აი ხედავ აგერ რომ აი თურმე აი როგორი ხელოვნების როგორი ისინი აქვს შექმნილი, ბუნებაში ეძებს, სურათებს იღებს, ნუ რაღაც სასწაულად არის გაკეთებული, სადაც კარგადაა მოცემული ბაზეთში და ნუ აი მიხარია რომ ასეთი ჩანართი გააკეთა. ესე იგი ამ ნიკოლოზ კურტანიძეს ვიცნობდი, ეხლა საინტერესოა რომ ვთქვათ აი ესეთი პოეტური ახა ნუ გარკვეული ასაკი აქვს, მაგრამ იმით გამოვიდა, ესე იგი აი ლაშა გაგოშიძის ბათუმის საერთაშორისო ფესტივალზე თოჯინების თეატრის წარმატება, ეს თოჯინების თეატრი ერთ-ერთი გამორჩეული თეატრია და ეს ლაშა გაგოშიძე ერთ-ერთი საინტერესო პიროვნებაა და გამიხარდა რომ საერთაშორისო ფესტივალზე ქუთაისის თეატრმა ასეთი რამეები მიიღო. ესე იგი ზეინა ხაჩიძე ჩემი პრესდივანი იყო, მაგრამ ლივშტაინი ისეთი ანალიზი გაუკეთები ახალ ამკლუაში ნახე და სასიამოვნოა ძალიან. აი მიხარია რომ აი გორში ცხოვრობს ბატონი ვანუჩხიბაძე, მაგრამ აი ქუთაისში გაზეთი გამოდის და გვირავი მისი ისა უაღესად საინტერესო ნაწარმოები წავიკითხე. გავიხარე ძალიან, ესე იგი უბრალოდ იმდენი კარგი რამე ხდება ამ ქვეყანაში, მაგრამ ამ კარგს დამნახავი ჭირდება და აი ყველაფერმა პარტიულმა პოლიტიკურმა წაიღო ყველაფერი. ბატონ თემურს ყველაფერი მინდა მიულოცო, ჯილდოები ბევრი ჰქონდა მიღებული, მაგრამ ახლა გალაქტიონ ტაბიძის ოქროს მედლით დაჯილდოვდა ამ ბოლო დროს გალაქტიონის სახელი. თავისთავად ის რომ თქვათ დავით აღმაშენებლის იყო, ილია ჭავჭავაძის ჰქონდა, ესე იგი პუშკინის ოქროს მედალიც აქვს მიღებული და ესე იგი ხელოვანის ქურუმი და ნუ ძალიან სასიამოვნოა რომ ასეთი წარმატებები აქვს. მიხარია რომ ვთქვათ აი როგორც ვთქვი გაზეთი რომელმაც სიცოცხლე დაიწყო 96 წლის წელს, როდესაც ქუთაისის დღეები ჩატარდა პარიზში, გაკეთდა უნიკალური პირველი ნომერი და ეს ძალიან როგორც ბიბლიოგრაფიული იშვიათობა უკვე და ძალიან გაგიჭირდება იმ გაზეთის ნახვა, შეიძლება ბიბლიოთეკაშიც კი გაჭირდეს. აი აგერ აი ასეთ სიმაღლეზე, ასეთ დონეზე მოვიდა რომ ძალიან ზოგად ქართული და ღრმა ესეთი ლიტერატურული ტენდენციების გამომხატველი გაზეთი გახდა. ძალიან ვხარობ რომ აი როგორც წვანე ყვავილაში, უქიმერიონში, ცისკარში ხედავ ახალგაზრდა პოეტებს, რომლებიც მოდიან ვეცნობი, ზოგს ხვდები, სადაც მაქვს საშუალება ვეხმიანები კიდევაც, რომ ეს არის აი ამ ეპოქაში, როდესაც პარტიებმა ტვინი წაართვეს ხალხს და ამ დროს ნუ არიან ადამიანები, რომლებიც ამაზე მუშაობენ და იცლიან, ეს ძალიან დიდი საქმეა. მე ბოდიში მინდა მოვიხადო ახლა, თქვენ შეიძლება სხვა საუბარს ელოდით ამ იმაზე, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს ვის სადაც არ არის სულიერება, იქ არ არის მომავალი. სადაც არ არის პარტია იქნება, პიროვნება იქნება, პოლიტიკოსი იქნება, სადაც არ არის სულიერება. მე ძალიან გული მწყდება, რომ ყველა ღონისძიებას ვერ ევესრები წერილთა სახლში, ან კიდევ თქვა სხვადასხვა ადგილებში რომ ტარდება, მაგრამ უფრო მეტად გული მწყდება იმაზე, რომ აი მარტო ვარ და პოლიტიკოს ვერ ვხედავ ვერავის იქ და პრაქტიკულად სადაც არ მივედი მხატვრების ღონისძიება, წერილთა ღონისძიება, კომპოზიტორთა ღონისძიება, აგერ ოპერის თეატრი, ესა საოპერო თეატრია თქვა თეატრებში, ნუ თითქმის სპექტაკლს ამტოებ, რომ არ ნახო, არ დავესრო, მაგრამ ნუ მივხედავთ იმისა, რომ დრო ძალიან მცირე მაქვს და შეზღუდული ვარ ყოველნაირად, მაინც თვლი რომ ამის გარეშე წარმოუდგენელია, რომ შეძლო რაღაც ის, აი გული მწყდება რომ ვერ ვნახულობ აი ამ იმ ხალხს იმის, აი ამიტომ არის მე ხანდახარ რადიკალური რო ვარ და გიკვირ თქვენ, მე ვერც კი წარმოვიდგენია დღეს
პოლიტიკაში ადამიანი, რომელიც კარგად არიცნობს დღევანდელ ლიტერატურას, ჩვენ ლიტერატურულ ისტორიას, ჩვენ თეატრალურ ისტორიას. Ai ჩვენ მე ადრე ვამბობდი იმას, რომ თქვათ ის ოთხი საყრდენი, რომელიც არის იოანე პეტრიძის ფილოსოფიური მემკვიდრეობა, ნიკო ნიკოლაძის ეკონომიკური მემკვიდრეობა, დიმიტრი უზნაძის ეს საოცარი დიდი ფილოსოფია და განწყობის თეორია და ილია ჭავჭავაძის ეროვნული მემკვიდრეობა, ვინც არ იცის, ეხლა მაგ ქუთაისი რა იყო და იქვე კითხებოდი თუ გაქვს საკითხული და თუ არ ქონდა ვერ კითხებოდი, ნახე და მერე ვისაუბროთ რაღაც. აი ხელისუფლებაში ვერ უნდა მოდიოდეს ადამიანი, რომელიც თუ თქვათ ქართლის ცხოვრება არ აქვს საკითხული, ვეფხის ტყაუსანი არ იცის, ნუ აი თქვათ ბიბლიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არ არსებობს, მე ვერსად მწერალთან და ვერსად პოეტთან ვერ წავიკითხე ერთი რამ, რომელიც ბიბლიაში არ იყო. აი ამიტომ ეს წიგნთა წიგნია და უფრო დიდი მეცნიერება აღმოჩნდა ბიბლია და ბიბლია ვიდრე საკუთრივ მეცნიერება. ცხრაგან ზომილებაზე ლაპარაკობს ბიზნესი, ბიბლია მეცნიერები აი 4-5 არიან შეჩერებული და რაღაც. ბევრი რამეა, რომელიც წინაა უკვე სამომავლოდ და მე ამიტომ ვამბობ, რომ პოლიტიკოსი არის ის, რომელიც თქვა აი ხედავს რაღაც აი ამ სულიერებაში არის. მე ვერ ვასწრებ ბევრ ამას და მე ვერ ვთვლი ჩემ თავს, რომ აი რაღაც უფრო მეტად უნდა ვიყო, კიდევ უფრო გაღრმავებული და სადაც კი მაქვს საშუალება ვესწრები, მაგრამ აი ყველას მინდა მივმართოთ, თვითონ წერლებს და სხვებს მინდა მოგმართოთ, რომ თქვენ თვითონაც აიძულეთ პოლიტიკოსები მოვიდნენ თქვენთანი, იყვნენ, ნახონ, იქნებ რაღაცა შეცვალონ, იქნებ რაღაც პრინციპულობა კი არ უნდა დაკარგონ. Არ შეიძლება ჰუმანურიც უნდა იყოს და პრინციპულიც. Არ შეიძლება რომ კატეგორიული იყო, არ შეიძლება რომ აგრესიული იყო, არ შეიძლება რომ ჰუმანიზმის გარეშე აგრესიული თუ ხარ, ეს უკვე აღარაფერი აღარ არის, არც პოლიტიკოსი ხარ და არავინ აღარ ხარ. მე აი ამ შესავალს ვაკეთებ, იმიტომ რომ თავარ თემაზე ვსაუბროთ ბატონები ჩვენ. თავარ თემაზე. აი რატომ გვიჭირს ჩვენ დღეს ერთმანეთთან მისვლა? ეს ხო საკითხთა საკითხია. რატომ ხდება ეს, რომ აი ნებისმიერ ადამიანს დაელაპარაკები? აი ბატონ თარხან მეურ მოურავს ახლა, გარდაიცვალა რაღაც ისა და სასაული გამოსვლა გააკეთა მეორე დღეს, უნდა გითხრათ რომ აი რაღაც აი მართლაც აი დიდი ძალა უნდა გქონდეს ადამიანს, რომ ასეთი რამე მეორე დღეს ძალა მოკრიბოდა გამოხვიდე, მაგრამ მე ამ შემთხვევაში მე სხვა ჭრილში ვეხები ამას ახლა. აი ყველა პარტიის წარმომადგენელი მოვიდა, აი ჭირი გავიზიარეთ თითქოს ყველა წარმომადგენელი, ერთმანეთთან დავილაპარაკეთ. აბსოლუტურად ამ პირადი საურების დროს არავითარი სხვადასხვაობა არ არის ხედვაში. ტელევიზიაში გამოდივარ სხვას ლაპარაკობთ. იქ როცა საუბრობდი თითქმის ყველას ერთად, არ მინდა დღეს გითხრათ ახლა ვინ რასთან და როგორ და რა და რა საუბრობდნენ ამ იმაზე. ისინი როლეთ ამერიკას ლაპარაკობენ დღედაღამე, აი იმ მოვისმინე იმ დღეებში რომ დიდი შეცდომები დაუშვა და ასე არ შეიძლება და ნუ ძამძალიან ძინა სიტყვებით გამოიყენეს. ისინი რომლებიც დღედაღამე რუსეთს აგინებდნენ, როგორ ჩანს რუსეთს გარეშე არ არის, კიდევ ერთხელ ვიმეორე, ვეუბნები რომ ჩვენ მეტი კი არაფერი ერთად ვწდომა. აი ხო ხედავ, პირად საუბრებში ლაპარაკობ იმას, რაც საქვეყნოა. დადგები ტელევიზორთან, გამოდიხართ პარტიაში და ლაპარაკობ სხვას. რა არის იქ? ეს მარტო აქ კი არ ხდება. აი ხო ვთქვათ, აი ამ დღეებში არ მინდა პრეზიდენტთან სხვადასხვა შეხვედრები დება, მეც ვიყავი რაღაც იმაზე მიწვეული, მაგრამ ნუ აი არ მინდა დავინახო ასეთი რამ, რომ ვიცი ადამიანები, რომლებიც აი დღეს მეუბნებიან სასაუბრო რამეს და მიდიან იქ და ჩემო პრეზიდენტო და ჩემო იმას ელაპარაკებიან, გული მწყდება უკვე. აი ასეთმა ხალხმა დაღუპა ეს ქვეყანა. აი ამ ვინ არის ამ ყველაფერი ამით ცოდვა? ყველაფერი ამით ცოდვა არის ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი, 99% ამას თამაშობს. მივა პრემიერ მინისტრთან და ჩემო პრემიერო და შენ რო არიყო და ესე იგი დაქცეული იქნება ეს ქვეყანა. მივა პრეზიდენტთან და ჩემო პრეზიდენტო და შენ რო არიყო და დაქცეული იქნება ეს ქვეყანა. ნუ ესე იგი მივა პარლამენტის თავმჯდომარესთან და თქვენ რო არიყო და დაქცეული იქნება ეს ქვეყანა. არა ბატონებო, ვერ მოვნახე კაცი, რომელიც მივა თუნდაც პრეზიდენტთან შეხვედრაზე დაიწყეს, ძალიან მიყვარხარ, ძალიან პატივს გცემთ, მაგრამ დღეს თუ შეგიძლიათ და თუ ძალა გაქვთ, მოძებნეთ ურთიერთობის და ურთიერთთანამშრომლობის ძალა. თუ არა არავინ არ გჭირდებით. აი ამის მთქმელი არ არის არავინ. რდესა დღესა თქმელი. ის კი არ უნდა უთხრა რომ შენ ხარ ყველაფერი. არამედ უნდა უთხრა ის რომ შენ მინდა რომ გახდე ყველაფერი. შენ მინდა რომ გახდე ყველაფერი. შენ მინდა იყო ის რომ აი რა ჭირდება დღეს ქვეყანას? დღეს ჭირდება ქვეყანას პრეზიდენტი რომელიც საკუთარ ამბიციაზე მაღლა დადგა და ეხლა კი არ აკეთებს შეხვედრებს, ეხლა კი თავიდანვე ქონდა ეს განწყობა, თავიდანვე იყო ეს ისინი, ეხლა როდესაც გაეთიშე, ეხლა მინდა პრეზიდენტი რომელიც თქვა თუნდაც პრემიერთან მიდის პირდაპირ საუბარზე, მიდის პარლამენტში პირდაპირ საუბარზე, მიდის ყველაფერ ამ იმაზე როგონდერთობისთვის, მიდის არა იმისთვის რომ ჩემთან მოდით აქ ხელი მოაწერეთ და მე მაქეთ, მე იქეთ
nu mi-i chvalt era gata, dau i hub e bit batone. Ucve, ucve tfen, is martac, rusulata, is adnajdi lebed rabdașuga. Martac, mașin, gegona, vicinom, din școala și rusa lobi, tam as magram. Agel copila, kilovi, agel colegos. Teli sakatul, ica kilovat. Prezidenti, premier-ministri, parlamenti, stau de mare, zari, lebed rabdașuga. Eset schoreba, hoșe uzlebelie. Magram, ma isini ratuarian asetebi. Imi tuarian, rom, este când inteligenții s-au numat gândit, mesnele vii de scobi, akeb de adide, zurksuk, am spus la paragodic, akeb de adide. Helenairi, keba, drez, nebismieri, rangis, hendzonali, zamkla, nașari, ședstoma. Tundac, aramato, mukmedevis, čveni, helasi, vincvihavit, imi tu politicosem, moi, oane, samu, bedurebam, deskvehana. Dar arsebul, drez politicosi, cel opilie arsebul, sta drevandeliar, dar arsebul, politicosi romelis, arim sahureb de seriozul zalian criticas, ind gumareu bizgamor romeșit svar, dați rebuli cemit, dam tau rebuli nebismierit. Arsebul s-a seti. Imitro, acam de arunam usurit la vicien. Oedi, acam de, ratom. Ai, Hadahan, ce-am tu spic rog rom, ai, rogur hteba rom, ce-am gvinda rom, soplio și ico, sagas, didi ertoba. Ert partia și urmă uzebnia tertoba. Ert practia și urmă uzebnia tertoba. Ert partia și urmă ceauta rebia, dar ce ne bise rom, ert maneti ar da hoțom. Ert fecana și urmă uzebnia, rat om hteba ez. Ez hteba imit om rom, care la partia vihața se msa hule băgaret. Me garț nu ne ptkven. Rom, isini vinț, garet im sa hule bian. Ai trez lacusis puțelie. Vinț, Aritul este imas un dres ertoban, tavari, da? Ai, sagutar, tavz, zegi, camudi varam da pirispire, da? Martali varam, tuani varam, azi am la paracop. Arts, vakete, bamis analiz, aravis arvon tuneb, aravis metavs arvon martleb, magram dres da pirispire, bari ubedure, ba camudi varakedan, da, i batone buc, tavaz, dopt, hvala asta modi. Amis gakete, bo, vișe uzbe, hvala zemeta, pizine avanișus, hvala zemeta, tavrobis tavr de mares, hvala zemeta, Mihail Saakashvili, hvala zemeta, მაგრამ ყველა სხვა და სხვა დაწერიდან იმართება. Არავის დღეს არც ერთ გარე ძალას საქართველოში პოლიტიკური ძალების ერთობა არ აწყობთ. ვიმეორებ, ძიმე რამეს. მაგრამ დაფიქრებისთვის, ღმერთ მაქრას მეცდებოდე. დღეს რომ ასე დაპირისპირებული ვართ, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ დღეს საქართველოს გადარჩენა ერთობაშია. მაგრამ თუ ეს ვიცით, რა არის პრობლემა რომ მოძებნოთ საერთოენო? Პრობლემა არის ვისგან ვიმართებით გარედან. ვინც გაექცევა ერთობას, ეს უკვე ნიშნავს ის გარეძალებს ემსახურება. ვინც არ შევა სრულად, ვინც აი როგორც მთელი გულით არ შემოვა ამ იმაში და არ იტყვის ერთ რამეს რომ ისტორია ადასტურებს რომ კრიზისები იყო დაპირისპირების გამო და კრიზისიდან გამოვდივართ ერთობით. აი ეს არის გზა დღეს. Vinț ang zaze ar vdrevat, est havistavat, schadia vimartevit garedan. Schva, schvis, imas kibatono, hel suplebaze rola parogopt, rusuli, izad, mez getahmebit beurame și băgram, tkveni visim haregap, dar ce uli. Ce-am trebuit? Absoluturat, etnairat miu rebelia, tkvat vimartebo de mel, miu rebelia, ratmauda vimartebo, martva miu rebeli, urtiatova, se află paragul. Martva mi ugebeli. Americii danați, Europii danați, Sai danați arunda icos, Tuketi dani kneba, Irani dani kneba, Arabeti dani kneba, Cineti dani kneba, Ruseti dani kneba. Martva. Absolut la de grogur mă miak eno, șen kvetana șe urat scopa. Pe gavi e reseta, pe da vici, zale în care gade este, pe iuri rame mă kusat kme li da șe veste biru, ez nelel squadron stkua, im tero, mem konda iseti, osti da iseti, taram de uva, mecirea da iseti pozicia, mecirea rom, zale în beu rame, zgulah tilat, mele para pe bom, da, tam tam da uke, am si, me hop heda v dima, so ahla treski de uprometat, ruva analize, buke, iko da para gima zro, gada gi biron. Meti araperi, ro gada gi biron, unda gatkadon sheni kvetlan zuk shiak cio ge ugnebia. Ratua ketep tamas. Ertoba adresa ciro. Ai sore des daxa tsuloba mi se degie. Cemi poziția i odar ceva. Ez mesier ta congresma unicaluri i ciavua calibă. Rom tavis droze, cartul ertobis darbazi, camis din cei cuna, rom sacatulos, dres, ertobis garda vera per verga de arces. Შეიძლება არ ვიყოთ მეგობრები ერთმანეთი, შეიძლება არ ვიყვარდეს, არ მოგწონდეს ერთმანეთი, მაგრამ ბიბლიური ფორმულა, ესე იგი, რომ თავარში ერთობა,
თავარი სამშობლოა. სადაოში თავისუფლება. სადაო, სადაც გინდა პარტიაში იქიღავე. Მაგრამ ყველაფერში სიყვარული ეს ოქროს ფორმულაა, ბიბლიური ფორმულაა. ეს დაიწერა ერთი 20 წლის წინ. 20 წლის წინ დაიწერა მეცნიერების მიერ, რომ ჩვენ ამ ბიბლიური პრინციპით უნდა ვიცხოვროთ. Თავარი სამშობლოს არ აღალატება. Პარტია სადაც გინდა იქიღავე. Მაგრამ სამშობლოს ღალატია შეიძლება. Და არ შეიძლება ამ ტონით ველაპარაკოთ ერთმანეთს. Დებილები, სულელები, ერთუჯრედიანები, ამებები, რა ეს ეძახით ერთმანეთს ხალხო? Ვინც სხვას ეძახის ერთუჯრედიანს თვითონ არის. Ვინც სხვას ეძახის დებილს თვითონ არის. Აბა როგორ შეიძლება ერთმა ნორმალურმა ადამიანმა მეორეს პოლიტიკაში ამ შემთხვევაში რა ეხა პირად ცხოვრებაში შეიძლება რაღაცა იყოს, რომ დებილი უწოდო. Აი როგორ შეიძლება ეს რომ გააკეთო რა. Მე ამ დღეებში ხედავ ეხლა კურტანიძის გამო. აი ეს გააკეთა ერთ-ერთმა ტელეწამყვანმა, ნუ უბრალოდ რა, ორთხი სიტყვა გამოიყენა, ოთხივეს გამო ერთად რა ვინ ხართ თქვენ ხალხო, რატო აძლევთ ხალ ამის უფლებას? კურტანიძე და ჩვენ ერთად ვიყავით, ბატონი ჯაჭვიანი, ბატონი კურტანიძე ერთად ვიყავით ჩვენ, ესე იგი აი სახალხო კრებაში. გახსოვთ ჩემი დაპირისპირება მათთან? მე ვეუბნებოდი მათ, რომ არ არის თქვენი საქმე პოლიტიკა ხალხო. როცა ბატონმა ბიძინა მიიწვი ესენი და შეთავაზა, ბატონი გია ბურჯანაძე მოთხრა, მე ხელოვანი კაცი ვარ, როგორც ვთქვი, რა შვაშია მე, რა მინდა პარლამენტში რა მინდა არა და გია ბურჯანაძე, ნუ ახლა ვინც იცნობს და ვინც იცის, ერთ-ერთი დახვეწილი, როგორც ინტელიგენტი და მართაც აი პოლიტიკური სრულყოფილებითა ადამიანი, მაგრამ იმან თქვა, რომ იმიტოა იმ პოლიტიკურად სრულყოფილიო, მან იცის მისი ადგილი რო არ არის პოლიტიკაში. გაიქცა ხომ? თქვათ კურტანიძე, მე აღარ ლაპარაკობ სხვა იმაზე, რა ჯაჭვიანი ძალიან დიდი პიროვნება არის და ცოტა ესე იგი შეუძლებლობაა მის ირგვლივ და ამის გამო მინდა რომ მაგრად იყოს, კარგად იყოს და მე მათ მეგობრებად ვთვლიდი და მეგობარი ვარ დღესაც და ვიმეორებ რომ სხვისი ადგილი არ უნდა დაიჭირო. მე ვერ დავიჭერ კურტანიძის ადგილს ჭიდაობაში, იმიტომ რომ ის იმ საქმეშია დიდი. მაგრამ კურტანიძემ ჩვენი ადგილი და პოლიტიკოსების და სხვისი ადგილი დაიჭირა. ეხლა რაც მოხდა იმაში, რა თქმა უნდა ეს წარმოუდგენელია რომ არ დაუშვა ამ იმაზე, მაგრამ აი გეგეშიძის მიმართ გამოიყენა სიტყვები იმან რაღაც წარმოუდგენელი. აი ხედავ თქვენ ყველგან არის დაყოფა, ყველგან არის დანაწევრება ხალხო. აი ხო უნდა ვიფიქროთ რომ რა მოხდა საქართველოში? აი რაღაც ხო არის ერთი რაიმე და ვიღაც ოდიღაც ხო უნდა გახდეს ვიღაც. აი ვისაც შეუძლი ეს რომელმაც თუ ჩვენში აი რაღაც გამაერთიანებელი შეიძლება იყოს პროგრამა. არა ის რომ მე შენ მიყვარხარ, არამედ უნდა იყოს რომ ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის პროგრამა ერთობაშია, მეცნიერთა პროგრამების შეერთებაშია. აი ეს არის. ეხლა დღეს გავყვეთ ამ იმას, მე არ მინდა შორს წავიდე ამ იმაზე, მაგრამ აი მინდა გითხრათ რომ კარგი თქვათ ესე ერთი ნაწილი დღეს ეს უაღრესად საინტერესო პიროვნებასთან ამ დღეებში ვსაუბრობ და საერთოდ მინდა ვთქვა რომ აი ერთ ჯგუფს შევხვდი ახალგაზრდებს, რომლებიც ამერიკიდან არიან, ამერიკასთან არიან დაკავშირებული, მეორე ჯგუფი, რომლებიც რუსეთთან არიან დაკავშირებული და მაქვს საშუალება რომ შევადარო. ორივენი ძალიან საღად აზროვნებენ და ძალიან სწორად აზროვნებენ. იმაცე გაცილებით უკეთესად ვიდე პოლიტიკოსები. ისინი ხოსართაცე ახტაცებით არ არიან. ისინი არიან იმაზე რომ უფრო რაციონალურები არიან. ეს პოლიტიკოსები ეთყობა სხვის დავალებებს ასრულებენ, თორე დასმენებული ვარ პირად საუბრებში და ეგითხარი და ეგ აი ამ მიმის დროს, როდესაც აი ძიმე დღე იყო და აი პარაშუძე ხდებოდით ერთმანეთს, ნუ იქ ვთქვათ საუბარი თითქმის რომელი პარტიის წარმომადგენელთანაც არ უნდა გესაუბრა, აბსოლუტურად ყველა იყო ერთ იმაში, მაგრამ აი ბოლოში იყო იმის იმით, რომ აი იმის ეს უნდა ვქნა და იგინება მე უკვე. მეორე ამბავს, აი ამის ეს უნდა გვეუბნები, რომ ნუ რა შევით ხალხო თქვენ. რა თქმა უნდა, ეხლა მე მესმის, რომ ხალხს ეს მოწონს, ხალხში ეს მოწონს. ეს ყველაფერი რო აი ხალხს მოწონს აგრესიული. პრინციპული უნდა მოგწონდეთ ბატონებო და არა აგრესიული. პრინციპული არაზოს არ არის აგრესიული. პრინციპულობა და აგრესიულობა სხვადასხვა სიმაღლეა. ერთი ფილოსოფიური სიმაღლეა და ერთი მეორეს მარკ შეიდერი ჭირდება მიწაში უნდა მოძებნო. მაგ ესე იგი ის რაც დაკავშირებული აგრესიასთან, აგრესიული კაცი უნდა ეძებო მიწაში. მე ამას ვამბობ პოლიტიკური გაგებით. მაგრამ ის ვინც ვთქვათ პრინციპული ეს უნდა ეძებო სიმაღლეზე, სივრცეში. აი, იმიტომ რომ პრინციპულობა და აგრესიულობა სულ სხვადასხვაა.
Cartuli politicoși biare, n-a agresiule, biuar, n-a agresiule, mete albat, mi-ar mi deru. Eclar a gat mete cu aru biuar, dar să putem unde să scoi biare, n-sude biare. A zet n-a ire biuar, ciot. Cola ne am aștept, gama uide, tram, după mare uide, rana, gama uide. Ai vine ore, prom, ai dres, eclar, ai rude, s-a stucat, ai se dreba sa kit hiera, nu, tucat, ai, cola pe sot, ai de mane, ai dres, rom, sau rode, din datga sa kit hiera, carki. Vesel zelit, otmos da, tertmetic, lișendgum, Ozda sametit, scanulubași, veșelzelit, economicași, ragat seriozulit, karkit. Veșelzelit, halkis, dugumareubis, șemsu bukeba, nu? Karkit, veșelzelit. Veșelzelit, veșelzelit, te cutit, ce-ar da bicces? Că ceva te cutit, Tocat versiunea zelit rom ragaț, tocat soplis pe obrajul bășirii, aime garda tehisimas, magram. Rasi magle e bicunda, ați uli. Tam soplios tu, scan sa putre uli, vii travit, ii, sratot sau șale, tratom au șale de si magle. Rats, șeurat copa, cartel, cals, miagenes, ucanasneli, sami, otri, hutit, fizgan, lubași, sa cartoloși. Zogge, tuiton, calebma, dar gan sa putre bit, mama, cațebma. E Sakartvelos istoria sarahsus es. Im kveqanashi sadats Shushanikis samebidan moqolebuli. Mepe khavda. Mepe romel saukuneshi. 70-80 წლის in Amerikashi kalis khseneba khelisuplebashi ar sheizleboda. Ase iqo 100 წლის ფარგლებშია რომ დიდ ბრიტანეთში რომ სად ვინმეა კარებდა სადმე კალს. Romel sau cuneșii cu cali mepe. Trebuie să-i ceva megubarma, ca ich sene, sau țari rarum, roca Ivan Grozni, mi-a dat rudam tavar, șturm, soța ițcheb, dam tavar, om soța ițcheb, dat cuau, șvenu dat in, mi-guiți godez, da, tamar mepis, tamar mepi axena, cum e misi arico, ca sunt misi, se ghi, ai sasauli, sasauli sutra, sitra utra. Când ești gii, a cven istoria și, tu aștepti la mesimarele cu ne, dar ești gii, lecui lumii să istoria o romel sau cu ne și datera. Te-am supliu, am însuiz ibuzuiz drez, drez rodis datera, rodis vajab șavelas filosofie, razei cu agebuli, agazati mocolebuli, rom vins ginda, ai gheșe nicvada peri, nebismir, natar nu ești cventar, clasica și. Sasauli e scola peri. Rakenit cuen. Rakenit cuen. Asuhi arunda agot amisinașe. Esegi, isimagle romelism, soplium cevervali iho. Kali sadmi damoki de buleba. Dedi sadmi. Shvili sadmi, kali shvili sadmi, hojahshi, garet, khela peri, la dedastani iho, kaltani iho, dakavshi rebuli. Sakartveloshi. Este la peri, este gi, nici asta în gasoret. Politicuri nișnit, partiuri nișnit. Rau pleba că putram să îi le pare cu tot. Guri dăm să dea, parlamentul este tauș de mare, mi-e picre, it cu iseclaru, am gazevet. Ramere rotcani partii se vrea. Vi picre, it cu iseclaru, am gazevet. Ani it cu iseclaru, Ragaț specialului comisiei vreau să checnul imi este gădat cetă, însă cu șeizele băt la perși dai ceva tertmane tiro, așa că zâmbi scăpă să dă chiar să șeizele băn canonii tu mi-au cumedut politica și chiar cu. Merea mouvida, tu ai ni partii se șeștoma, cum? Șeștoma chiar mouvida. Ești partiul și șeștoma chiar are. Ești eronul sahenci pe ebrivi șeștoma. Eronul sahenci pe ebrivi. Economica vei șefmeni. Hahi drumarima vei da vomul jobeset. Ceari arabo, si se tiro gurcunai. Cesvigi arabo, si se tiro gurcunai. Sasa matu arabo. Davitovez, ce nu mați inaprema, kalis culti. Dezgaso, retmica asta. Rau plebit, visi uplebit, visi davalebit, visi debez. Te ce nu, drez, vin me schvaunda basavlides. Care s-ar fi dat o pedeule, da, genderul tanasorul, da, meu că ai
უკვე ჩემში იწვევს ზიზღს, რომ ვინ მასწავლის მე? ვინ? როდესაც ამერიკას ჩავედი პირდაპირ, მაშინ ვეუბნებოდი, რომ მიკვირსმეთქი, რომ თამარ მეფე საერთოდ არ იცოდნენ, ვისაც ველაპარაკებოდი, მაგრამ განათლებული ხალხი თითქოს, მაგრამ რო ვეუბნებოდი, არც იჯერებდნენ. Mere, enciclopedie, ședion, meuri, de spune, nu, hei, da, tu ești turme, romeni sau cu neșuie, nu, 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 tu ești de nahe, tu ești nazar, nu, bebi, literatură, zeglebi, seni, pada peri, da, se șem, gunda, vama cu de muza, mera, benzenișulis, rogurari, da, nu, pada, da, es gasoret, mic asta. Israel, cartulis de da. Esi cu de național, mă zobam, sa șiem, dacă ți-ai bidat, era calakis merma, rava patiet. Mere iqo da esegi dedaqtichobeli gavapetket aket aristanu sashinelebebi vaketet da ekhla ager uke parlamentshi iqo istoriastan ager uke tsotskhal adamianebtan rogurats ar unda vinmi ar mobtsondes rogur kali ari meutsdomeli normaluri da namdvili mamakatsistvis kali ari meutsdomeli Asta nu da ucuribdes mas. Kaci amit izumeba. Armu udgenili es, batoni bai me khanda khanai, tskhveni ubrod kidev kargi ro armitsebs sadme garet gasva amas, imetoro sadats adre miudiodi sul laparakobdi ro sakartvelo es aris kalis kultis kveqana da razbasavlit. Da sakartveloshi ra moqda es. Me gekitkhebit tken parlamentis tavdmares, gekitkhebit qela svas vins khat dges otslebashi tu na vin mishtonoba ara jomel partiyas tsarunda io. Rakenit es. Rari, ambasadzi sunt capitaluri de bande pe miunda, tu raunda amas. Ca sa uțarie, pidabil, mesmis, zalian cargat, mesmis, ca șirea pomicmanie, Reaganis magalitiro, Reaganis, apstavis, țaranțarevši, nu, ai clavici, vin raskit cu lus, magnaverti, asam de zignia, snobilia, da, prezidente, bi stai, da, musta, unda conde, sakit cu lus, pedaro, ragața ședzula, datvarele buli mai sunt conde, Reaganis, unicaluri. Ram, rom, ai că ori sami ram, iseti ero si maglis vera ire, bet urekaven, sakshi de ugnebian, ro, zegi, dilit, rom, dolario, cota șeir, ha, vom, dugomare ubario, da, nu, Reagan, Amerikis prezident, ja, da, uneba, me, magazze upro, upro didi sapikrali, mă, se hlau, ha, dolar ze upro sapikrali, Amerika, za unda kondes. Me uglem, ha, sudat. Da, ikit, ha, to ne. Ai gândit că Reagan imită și o didi pirune. Nahit, ești da mochi de bulebebi, rogorie, tu ca tai, ce în istoria sunt tavi de mone, vodi ma tisau din ce engan, ce în perfect gaftelit. Mi arvici, randeni hani, dau ce de bami, scola pris, ucana mulhebas, randeni hani. Ma gremei schiar mațu hepsum, tu ca ai mei mațu hepsum, ești halhi se vitri, scens. Da, didi se amonuit, miruenda, virața pulis, da, imis nastuat, mincebs, cum as, rakete, sikete, gekne, bansar, și angare, tam, kahana, și rodesat, ima damiene, zomlebat, didi sart, upirvele sim cervali, kartuli, upirvele sim cervali. Deda, kali, cabilca. Čvent falci, uka nasel hutep sviši. Da, Am ადამიანებს კიდევდა ამ პარტიებს რატომ გაქვთ ასეთი ისა რომ თქვენი პარტიის წევრზე რაღაცა არ შეიძლება რო თქვათ და რაღაცა რა გადაწყვეტილება მიიღო ნუ არ ვიცი ეს მე სიბნელე მგონი ეს ბოდიშ გიხდით მაგრამ ეხლა არ ვიტყვი ხა ესეთ სიტყვებს როგორ ეს იბეცე და სიბნელე მგონი ეს ეს პოლიტიკური სიბნელე ეს ა პოლიტიკური სიბნელიდან ხო უნდა გამოვიდეთ რა ვინ მოგცა ამის უფლება ჩვენ აი ეხლა თქვა დღეს როცა დგება საკითხი და აკვირდით ეგ უბრალოდ Dit temas vitsret dresa sa obruta gitsret sa obarza kodas, ki batoni momcerit tkveni mosazrebebi, ekha dres mer kodapers ver shevirkhebi tavistavat, isadats gagzilda es da nu vian gadavtsvit es da nu jere ar var kide rogor sitqia formashi da minda rom ai dres mit upro amas vambobro dres didi dghia batoni, tazrad misvenebis dghia dres ghtishoglis da dres media amiranashvilis იმაზე ვიყავი და ფიქრობდი იქ მომივიდა ეს კიდე განმინტკიცდა ეს აზრი და აი ვიყო მე მახსოვს როდესაც მედი ამირანაშვილი ქუთაისის საოპერო თეატრს ხელმძღვანელობდა ჩვენ ამას თვლიდით რომ ეს იყო ჩვენი სიმაღლე და იქ იყო რაღაც ბევრი გაურკვევლობები რო იყო და აი ხანდახან აი რაღაც ხელკავით გამიყვანია მამაკაცი ქალი გარეთ მეტყვას ბიჭო მედი ამირანაშვილი ბიჭო არა არ გინდათ რა
Kutaisirebdi, ari kadrod, ar tkvat. Ese igi kanakis meruba mavichqdeboda mashin. Da veunebodi am khals iqo, ratkma unda situlebi, siznelebi iqo, ragatsa bevri rambi da egona to mediamiranashuri iqo amis, isa ra iqo mediamiranats ato problemebi iqo da ragatsa miuqhedavat amisa sasaudra meps vakherxebdi da eti katsiarshi gumtsirebia da teatri ar gamichrebia da qolaperi da qolapers chvero afinansebdi da qolapers tbilisinda da sasxebit da valebit ase afinansebi da chven mashine araperi chven tito vaketebdi da mas qolapers da nu ekhlas teatrebshi ro shevdivar nu adamianebis damokidebulebas kim khedavik rogoria აი მაგრამ მე თვითონ ფაქტს ვამბობ დღეს აი ა დიდი დიდი ლეგენდარული ქალბატონი წავიდა და აი რო ვიყავი ვიდექი აი მისხედავთან რომ ვიდექი სულ ფიქრობდი იმას რომ აი როგორი დიდი ქალბატონები ყავდა ამ ქვეყანას მართლა როგორი მიუწდომელები იყვნენ და როგორ ადვილად გახდა ეს სალაპარაკო პარლამენტში და სხვაგან და როგორ პარლამენტში რო შევიდა ქალი მე მეც გონია რომ ის ქალი აღარ არის უკვე რა არის სასაული რამეები ხდება ბატონებო და ნუ არ მინდა უბრალოდ მე კიდევ ერთხელ მე მინდა რომ რაღაც დაიწმინდოს ჩვენში ეს დაიწმინდოს მე არავის წინამდე გაიქვენ ახალთ საარჩევნო იმაში მე თვითონ არც ვაპირებ ამებს მაგრამ უნდა გარკვეულ ჯგუფებს რომ მიაჩნიათ ეს მე გადაწყვეტილებას ვთქვათ ჩვენი გადაწყვეტილება არის ძალიან კატეგორიული რომ ჩვენ მესიანთა კონგრესი არ უნდა რომ ეს მესიანთა კონგრესმა შეთავაზა პარტიებს შეთავაზა ყველას უთხრა ძალიან დიდი იმ შეფთენა პიროვნებათა პარლამენტს მე მინდა გითხრათ რომ აი ორი შეხვედრა რომელიც მე მქონდა ახლა ნუ ორი შეხვედრა ახალგაზრდებთან და სამი შეხვედრა ისე მესტერების და სხვა წარმომადგენლებთან და ეს არის კრახი ქართული საინფორმაციო სივრცის მე გამოვდივარ ბატონებო და ვკითხულობ პიროვნებათა პარლამენტის შესახებ და უხსნი ესე იგი ტაშს მიკრავს ხალხი 10 კაცის თუ 5 მიკრავს და მოი რატო არ ვიცით ეს რატო არ არის გარეთ გამოტანილი თქვენ წარმოგიდგენიათ ესე იგი აი რომ იყოს ისეთი რა მე გარწმუნებ თქვენ გარწმუნებ რომ ერთ 3-4 გადაცემა ისეთ ტელევიზიებში რომელიც თელ საქართველოსზე მუშაობს და გარწმუნებ თქვენ რომ პიროვნება და პარლამენტის აი მის ირგვლივ რო ჩატარდეს რეფერენდუმი 80% საქართველოს მოსახლეობის დაუჭერს მხარს და ქვეყანა გამოვა მდგომარეობიდან აი რა შანსი კარგავს ქვეყანა უფრო მეც გეტყვი დღეს რამდენიმე პიროვნება მესიერთა რომ ქონდა საუბარი რამდენიმე შეხვედრა მქონდა ადრე და მე ახლა მითხეს რომ ჩვენო დაველაპარაკეთ ჩვენს კოლეგებს მეგობრებს უცხოეთშო და ისინი ინტერესდებიან იმითო რომ ჩვენთანაც გვჭირდება ეს ყოფილი საბჭოთა სივრცეში კი არა მარტო სოციალისტებს ყველგან საჭირომდნენ პარტიული კრიზისია ყველგან მე გარწმუნებ თქვენ 3-4 წლის შემდგომ ყველა ქვეყანაში პარტიული კრიზისი იქნება სერიოზული და ძალიან ახალ ფორმებში იქნება ჩვენი სწორედ ეს ფორმა გამოდგეს სწორედ რომელზე ჩვენ მუშაობთ ან თქვენ მივეხმაროთ ერთმანეთს და სრულყოთ ეს პიროვნებათა პარლამენტი პიროვნებათა პარლამენტი პროფესიონალთა პარლამენტი ეს გაგზელება იმისა როდესაც მე დავინახე რა ხდებოდა მაშინ გუბერნატორი ვიყავი და ვთქვი რომ კაცების პარტია უნდა შევქმნათქი რომ კაცების პარტია მას ყანიშნა ნომერ და კაცები იქნებოდნენ მაგრამ კაცი უნდა ყოფილიყავი რომ კაცი ადამიანი ილია ჭავჭავაძის ამ გამოთქმინებულ მომდინარე ხედავდი რომ კაცები არ იყვნენ ამ იმაში ამ პოლიტიკაში მოვიდნენ აზონებით მეძავები და აზონებით მეძავობა ეს ყველაზე მძიმე რამეა აი მეძავი რომ დგას ქუჩაში ის ვიღაცას მაინც აკმო გაზრუნებით მეძავი არავის თუ ყველას აღიზიანებს და ყველასთვის უბედურება უბრალოდ ეს არის რაღაც მომენტალური ეხლა თქვა ჩვენ ლაპარაკობთ დღეს აი დააკვირდით ეხლა ანალიზს ვაკეთებდით აი ეს დღეებია ვაკეთებთ ანალიზს და გავყვეთ ერთმანეთს თქვენ მითხარით აი არას ამბობს დღეს ოცნება უხეშეთ აი უბრალოდ ყოველგვარი პარტიული იმის გარეშე რა ანუ ამბობს იმაზე ჩვენ ვართ და ჩვენ ნაბადი არავი ჩვენ ვიქნებით და ამთან აი ჭკუა რომ გქონდეთ არ უნდა გინდოდეთ დღეს საქართველო ვისაც უნდა არ უნდა უნდოდესო გამარჯვებული იყოს მარტო ერთი ეს თუ ვინდა საქართველო ვნახეთ საქართველოში ხო ყოველთვის იყო საუბარი ასე ერთი თუ არა და აბა თუ ბევრი იქნა რაღაცა ამდაგვარია და მოვიდა მოკლაკი და კავშირი ასე იყო და 10 წელი იმეფა წავიდა მოკლაკი და კავშირი და იმეფა 10 წელი ნაციონალური მოძრაობა 10 წელია და მეტია მეფობს ოცნება. არასდროს არ ყოფილა ის მოდელი, რომელი მოდელის მესიერთა კონგრესს 20 წელზე მეტია აქვს. რა მოდელია ეს? ეს მოდელი არ არის უბრალოდ ისეთი, როგორც ესენი ამბობენ კოალიციური მთავრობა. კოალიციური მთავრობას ესენი ამბობენ იცით როგორც, რომ აი ჩვენ შევიკრებით ოპოზიცია, გავიმარჯვებთ და ჩვენ შევქმნით კოალიციურ მთავრობას და აი იმას ყოფას უტირებთ. ნუ კაცავად ამ გამოთქვაზე. ეს არ არის მეცნიერთა კონგრესის კოალიციური მთავრობა.
მეცნიერთა კონგრესის კოალიციური საერთოდ, როცა მეცნიერთა კონგრესი ამბობს სიკეთით გამარჯვებას, მეცნიერთა კონგრესი ამბობს 33 წელია საქართველოში იმარჯვებენ პარტიები, მარცხდება ხალხი, მარცხდება ქვეყანა. რატომ ვერ მოხდა ერთხელ მაინც? კი მოდიან იმით, რომ ხალხმა უნდა გაემორბარა. ვერა, იმით, რომ მოდელი არასწორი, პრინციპი არასწორი. იმარჯვებს ერთი პარტია, მოდის ყველას გახრიან სხვებს, ყოველგვარი პროფესიონალიზმი, ყველაფერი, არაფერი, აი მე დროშა მეჭირა ხელში, მე იქ რომ გადავყრებოდი უკან, მე ის აბა მე თუ არ ვიქნები და რაღაცა და ეს არის და აი უბედურება, როგორც ადრე მითქვამს კიდევ ასე, მე ისიგი ხარატი რომ იყო საავტომობილო ქარხანაში, აი მახსოვს 90 წელში მოვიდა ჩემთან და მითხრა, კიო თქვენი უნდა დარჩეთო აქო ქალაქის ხელმძღვანელოთა, მაგრამ მე თქვენი მოადგილი არ უნდა ვიყო ხარატიო, მე დროშა მეჭირაო ხელში და მაშინ მივფთი რომ უკვე დამთავრებული იყო იქ ჩემი ადგილი აღარ იყო და როცა ჩავედი და ბატონს ვიადგინე სამხურდიას უთხარეს გამორიცხულია მეთქი მე რომ დავრჩე იმიტომ რომ ამას უბედურება მოყვება მეთქი ხარატი მოდის და მე უნდა მე მოადგილე უნდა ვიყო და რატომ იმიტომ რომ გამოვიდა ქუჩაში დროში ქუჩამ გააფუჭა ქართული პოლიტიკა ქუჩაში რო გამოვიდა ადამიანი მას გონია რომ მან მოიტანა ეს გამარჯვება აღარაფერს აი იმიტომ ამბობ ქუჩის პოლიტიკა არის ტრაგიკული პოლიტიკა საქართველოსთვის მაშინ მე რა არის ხა დღეს აი გითხარით მე რომ ოცნება ლაპარაკობს ჩვენ ვარ. ჯერ გამოდიან და ჩვენ ახლა კი არა მერეც გავიმარჯოთ, ბიჭო. ნუ ესე იგი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველანი ჩვენ ერთ აზრზე ვართ, რომ დღეს ნორმალურად მოაზროვნე პოლიტიკოს, პოლიტიკურ ძალას ამ ქვეყანაში გამარჯვება არ უნდა უნდოდეს, იმიტომ რომ არ არსებობს პოლიტიკური ძალა, რომელსაც მარტო ერთს შეუძლია გამოიყონოს ეს ქვეყანა ამ კრიზისიდან. პირიქით, რაც უფრო მეტად გამოიმარჯვებს ერთი, მით უფრო მეტი იქნება ესე იგი წინააღმდეგობა მის მიმართ და უფრო მით უფრო ნაკლები საქმე გაკეთდება და ჩვენ ვინა მეტი საქმე გაკეთდეს. კარგი, ამას ამბობს ხელისუფლება, რას ამბობს ოპოზიცია. ჩვენი ამოცანა დავაგდოთ, გავყაროთ ოცნება ბიძინაევანიშვილი. რადიკალიზმი, იქ რადიკალიზმი, აქ რადიკალიზმი. იქაც რევანშიზმი, აქაც რევანშიზმი. იმათი რევანშიზმია, რომ არა ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობის რევანშიზმია, რომ არა ოცნება. მე რომ მკითხოს კაცმა არც ერთი, მაგრამ რეალისტი ვარ ხომ? და ვამბობ იმას, რომ ნუ ეს ახლა ამასო ხალხი გაყვეს, ეს ჩათვალე რომ ქვეყნამ გაიმარჯვა. მაგრამ იმდენი ვინმე ყავთ, 1000 ისა ფურსას დებენ, ამას აკეთებენ, იმას აკეთებენ, ხალხასებს უფთიან, ნუ ეს ასაული რამეა რომ გავერკვი კიდე ამ იმაში, ნუ ახლა ეს შეუძლებელია, მაგრამ აი რას ნიშნავს? აი თქვათ ხო ამბობდნენ ადრე კოალიციური, ჩვენი კოალიციური მიდგომა რას ნიშნავს? ნახეთ, აი თქვენ თქვით ასეთი რამ. დავშვეთ. არც ამოქმნენ ამ პიროვნებათა პარლამენტზე, ხო? კარგით. პიროვნებათა პარლამენტის პრინციპები, როგორც აქვს მეცნიერთა კონგრესს, ასეთი გუნდი შეიკრა და 26 მაისის წარედგინა. მანამდე სახელმწიფო კაცების აგრებულო პატრიარქს ჰქონდა ეს ისა და სადღაც საავდგომოდ მარტის თვეში, აპრილის თვეში, რომ დასრულდეს ეს. მერე ეს სახელმწიფო კაცების აგრებულო, აი როგორც იმ პრინციპებით, როგორც პატრიარქმა თქვა, რომ შედგეს ეს, მერე ამას იხილავს ესე იგი აი ამ შემადგენლობას, მთავრობასაც ეგზავნება ეს შემადგენლობა, საპატრიარქოსაც, ყველას, მეცნიერებათა აკადემიას, სხვებს და იხილავენ, რომ ისე კი არ არის, რომ უბრალოდ ვინმე მე მინდა და ის შევა, თქვათ, ამის იმაში, ამას თავის პრინციპი აქვს, ასახელებს გარკვეული ჯგუფი, მერე დიდი მხარდაჭერა უნდა მიიღოს, რომ გამოქვეყნდება, მერე კიდე უნდა მოხდეს განხილვა მისი მეცნიერებათა აკადემიაში, თქვათ, საპატრიარქოში, ხელისუფლებაში, პარლამენტში, ყველგან და რაღაც უნდა თქვა, რომ აი ეს ну, ეს სიტყვით ახლა ეს ძალკე პროცედურა ამაზე არ საუბრობ, მაგრამ აი შეიქმნა თქვა ასეთი რა. მე შემდგომი არის თქვა ეს პიროვნებათა პარლამენტისთვის, ანუ ერთი საარჩევნო გუნდი იმ პრინციპების გათვალისწინებით, რომელზეც ვისაუბრეთ, რომ პიროვნებათა პარლამენტისთვის ესე იგი კანდიდატები შეიქმნა ხომ ეს გუნდი. დაუშვათ ახლა დღეს ჩვენ საუბრობდით რა ვარიანტებია. ქვეყნისთვის უბედურება თუ თქვათ ვერავის ხე შეიყვანებენ, ქვეყნისთვის ბედნიერება თუ შევა ეს პარლამენტში, რაც მეტით შევა, მით უფრო დიდი ბედნიერება ქვეყნისთვის, ანუ უპარტიო გუნდი იქნება და იქნება ყოველგვარი პარტიული და პოლიტიკური დათვერთვის გარეშე და იქნება გამაერთიანებელი. რას ნიშნავს აი ასეთი გამარჯვებული გუნდისთვის ესე იგი კოალიციური ხელისუფლება? იმას კი არა მარტო რომ აი ჩვენ ვინც ერთად შევეკარით ისინი ქმნით კოალიციურ მთავრობას, არა, ვინ რამდენი პროცენტით მიიღო, იმდენი პროცენტით იქნება მთავრობაში. მიიღო თქვა 1% მთავრობაში 10% პოსტები ექნება.
მიიღე მეორე 15%, 15% მნიშვნელობა არ აქვს, შენ ხელისუფლებაში ხარ თუ ოპოზიციაში ხარ. ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამას თავიდან დავანებოთ. არის კიდე ვარიანტი იმისა, რომ ყველგან აი დღეს ხოხართ, აი ჩაშვების ინსტიტუტი მოიყვანეს მოქმედებაში ქვეყანაში და ახალ ტელევიზიაზე ჩვენმა მოენემ მოგვაწოდა, ხო აქციეს ფულსუხთიან მოენებს, ნუ ესე იგი ხელფასი სამსახური გახდა ენის მიტანა. ეს როგორ მოისპობა? ერთ დღეს მოისპობა, როდესაც მინისტრის ყველა მოადგილე იქნება, ვთქვათ, გამარჯვებული პარტიას შომიღო. მინისტრის ერთ მოადგილეს უნდა ნიშნავდე ოპოზიციიდან. გამარჯვებული პარტიას შომიღო, უნდა ნიშნავდე კონტროლის პალატის თავმჯდომარეს, ანუ მთავარ აუდიტს ოპოზიციიდან. თუ ქვეყანა გინდა, თუ წესრიგი გინდა, სხვანაირად ეს არ მოუდგენელია. ვიღაცა მეტყვის, ეხლა ზღაპრებს ხვებით. ასე იყო ბატონებო, ასე მელაპარაკებონდე თბილისში. პრეზიდენტით მოყოლებული ყველა, როდესაც ყველაფერი გააუქმეს საქართველოსში, ყველა საგრებულოები, ყველაფერი და ქუთაისში ორპარტიანი საგრებულო შექმნით. და ესე იგი ყველა პარტიას მნიშვნელობა აქვს იმას, როგორ ორ-ორი წარმომადგენელი ყავდა, ყველა უნივერსიტეტს, ყველა ინსტიტუტს, ყველა შემოქმედებით კავშირს ორ-ორი წარმომადგენელი პარტიებმა თავიდან ვინ წარმოადგენს, ერთვეში შეცვალეს, იმიტომ რომ დაინახეს აგერ განათლებული ხალხი იყო, მე თვითონაც განათლებული ხალხი და უნიკალური შემადგენლობა იყო. და ოპოზიციის ხელმძღვანელი იყო, ვთქვათ, თავმჯდომარე, ამ იმისი თავიდან მე ვიყავი და მე ვთქვათ, გადავაბარე ილია ჭავჭავაძის საზოგადოების თავმჯდომარეს და მე კიდე ქრისტიანულ დემოკრატიული და რა ვიცი, ყოველთვის ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები იყვნენ იქ. მე შემომთავაზა მაშინ, ირინა სარიშვილი იყო კატეგორიული წინააღმდეგი და ჩვენ გამარჯვებული პარტია ვართო შევარდნაძესთან ერთად, გამარჯვებული იყავით თბილისში, მეთქი, აქ ქუთაისში ასე იქნება თქო და არაფერი და ნუ შემოხვალ, თუ შემოხვალ თქო და არ შემოვიდნენ. მაგად გარეშე იყო. ყველაფერს ისინი წვდნენ, მე გვეხვეწებოდნენ შემოგვიშვიდნენ. ყველაფერი დაწყნარდა ბატონებო, ხელფასი 4-ჯერ და 5-ჯერ მეტი იყო და უკეთეს პირობები იყო, არაფერს თბილისიდან არ ვიღებდით და სიწყარე იყო, სიმშვიდე იყო და სისუფთავე იყო, წესრიგი იყო, რაღაც იყო, ჩვენ თუ მივიდით პოლიციას, პოლიციის უფროს ვირჩევდით და კონტროლის პალატის თავმჯდომარე იყავდა. მე გავიარე ეს ყველაფერი ამბოხებულ ქალაქში. ორ თვეში სიმშვიდე ჩამოწვა. საქართველოში ორი თვეც არ დაჭირდება ამას. როგორც კი ეს პრინციპები მოვა ხალხო ადამიანებო, ვინც ისმენთ, მოგწონთ არ მოგწონთ, თემურ შაშიაშვილი არ არის თავარი, გავიტანოთ ეს პრინციპები გარეთ. ამასი აქვს საქართველოს გამარჯვება. მე არაფერი მეტი არ შემიძლია გარდა იმისა, რომ ჩვენ ფინანსები არ აქვს, ჩვენ ტექნიკა არ აქვს, მანქანა მე რო შემეძნოს, თქვა დღეში 500-600 კილომეტრს გავივლიდი მანქანით და შემოვილიდი ოჯახებში ყველგან და მოუყვებოდი და ველაპარაკებოდი ხალხსა, ნუ რაღაც წარმოუდგენელია, მაგრამ არ აქვს ჩვენ ამის საშუალებები და ახლა მეცნიერებს მუთხოვ თქვენ ისეთ რამეს, რომ პროპაგანდისტებად იქცნენ და რაღაც მეცნიერებს თავარი ან პროგრამა დაწერო და დანარჩენი ჩვენ თვითონ უნდა მოუაროთ ამას ყველაფერს და ამას ხალხში უნდა მიტანოთ. მე გეუბნებით, ვისთანაც მივდივარ, აი ნებისმიერმა პარტიამ მიმიწვიეთ თქვენთან, ნებისმიერმა პარტიამ, ხო ხარ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები, ხო უცოდ, უთხარით მოიწვიეთ ეს კაც ვინ არის, არ კაც გიჟია, ან რა რაღაც სერიოზულ კარგრამას ლაპარაკობს, მიმიწვიეთ და თუ 80% არ დარჩება ამის მომხრე. პარტიაშიც კი და ნებისმიერ სოფელში, ნებისმიერ რაიონში სადაც ჩავალ, მე ეჭვმეპარება, რომ იტყვის ბევრი, რომ აუ ძნელია ამის გაკეთება, არაფერი ძნელი არ არის თუ მოვინდომებ. ძნელია, როდესაც მარტო ვაკეთებთ. ძნელია, როდესაც 100 კაცი ვაკეთებ და 200. აი, ადვილია, როდესაც ყველანი ვაკეთებთ ამას. არავით არის პრობლემა ამაში არ არის. აბა იმაშია, კარგი ბატონებო, ერთი გეუბნება, მე ვარ და არ გაგაჭაჭანებთ არავის. ხელისუფლება ამბობს ამას და მეორე ლაპარაკობს იმას, რომ ესე იგი მე უნდა გამყარო ისინი და უნდა მოვიდე მე. რომელია ქართული ხალხო? გაყრა ქართული თუ მე ვარ და ჩემი ნაბადია ქართული? არც ერთი არ არის ეს ქართული. ასე ვერ გამოვალთ კრიზისიდან. მე ვარ ბედნიერი, რომ გავცილდი პარტიებს. და მე ვარ ბედნიერი, რომ წავედი მეცნიერებთან. მე ვარ ბედნიერი, რომ წერლებთან, ხელოვნების მოღვაწეებთან, ამ ხალხთან ვარ, ვიღებ გაკეთილებს, მათთან ურთიერთობ, მათთან მეგობრობ, მათთან ახლოს ვარ, მათთან ურთიერთობაში მესმის ათასნაირი რაღაცები წამოვიდა, ესე იგი, ასე რაღაცა, მაგრამ არ არის პრობლემა ამისი. ყველაფერ ამას გავუძლებთ. ეხლა ადამიანი, რომელიც 30 წელია ლაპარაკობ, რომ მასონობა არის 21 საუკუნის კიბო, სურათი მოძებნეს ვიღაცასთან, გადაღებული ვარ ის მასონიაო. იმას თუ ის მასონია, მისი უბედურება. და მე რამდენი მასონია ამ ქვეყანაში და საქართველოში რამდენია კიდევ, მე მაგე არც ვიცი და არც მაინტერესებს. მე ვიცი ერთი ქართული ინტერესი. სურათს დღეში 20-30 კაცი იღებ ჩემთან ერთად. პრეზიდენტის მასონი ყავს, ჩვენ შეიძლება და სხვა და ვინც სურათებს უმირბიხა და იღებ იმასთან და ვინმე გეუბნება და ამ იმას. სხვა ფეხნების დაზვერების სამსახურების წარმომადგენლები ხავთ აგერ.
ერთი კარგი გამონათქვამია, რომელიც ხშირად მინდა გამოვიყენო, მაგრამ ნუ აი ვიკავდი თავს, მაგრამ დღეს უნდა დავიწყო ამის გამოყენება. მოყვარე მტერი ყოვლისა, მტერთაგან უფრო მტერია, შათარუსთაველი ის. ნახეთ, მოყვარე, რომელიც მტერია ყველაფრის, ანუ მოყვარე მტერი ყოვლისა, მტერთაგან უფრო მტერია. Მოყვარე, რომელიც ყველაფრის მტერია, მტერზე უფრო დიდი მტერია ამ ქვეყნისა. ჯოძე იგი გამოიყვანებენ, ნუ რა ეწერს პატრიარქს ეს ხალხი. მე ვინ ვარ იქ, ჩემზე რომ იმაშვებენო. მე ჩემზე გასურათია გადაღებული, რა ეწერენ საპატრიარქოზე. დეკამერონი არ არის, თქვათ, აი ინდოზის ისა, როგორც ამესენი კადრულობენ. რა ეწერენ, თქვათ, ცნობილ ადამიანებზე, რა ეწერენ, ნუ გეუბნებით რა, ნუ ვიღაცამ გადაიღო წერეთელთან სურათი და წერეთელი მასონიაო და ისიც მასონია, ნუ ხა თინა თოფურია, წერეთელთან აქვს სურათი, ესე იგი ლაპარაკი არის ბატონებო, ჩვენ დიდ ხელოვან წერეთელზე. Ну ეს სურათი რო გადაიღო მასთან კაცმა, ისი ავადყოფობა არ არის. ეს არის უკვე ნორმალური აზროვნება. არა და მე ის კერმა პირებს ის ასე იქცევ, იმას დავალება აქვს. მე ეჭვმეპარება რომ ესენი ქართველები არიან. საერთოდ ეს გარგადაკეთებულები ქვეყანაში კატასტროფა. კაცმა არ იცის, შტირლიცებითაა სავსე ქვეყანა, გერმანელებს რო შტირლიცი თავისი ეგონათ. Da, am zis, tu ce în sistemul arbecneba, cartului, da, džanzali, pirul nebaze, upe, mea arba, orientire, mea arba, orientire, buni sistem. Sistema și sami otri, huti, epsi, vin țar, na șemă, uite, stundați, absolut, urat, vin sunda e posibil, masoni i kneba, tu, tu, pat, americi, sada zuro, sapsa huristu, kakebe sa arumat, gre li kneba, sistema ga agde, se va stuit. Ce am la paragop, sistem is șeknaze. Dar ai văzut pirul nebaze, vedeți, deseni e bzuian pirul nebaze. Ჩვენ ვიბძვით სისტემისთვის, ეს სხვადასხვა რამეა. სხვადასხვა. აი ამ დააგვედით თქვენ. აი ესე იგი, ერთი ამბობს ყველაფერი მე ვარ, მეორე ამბობს შენ უნდა გაგაგდო. ორივე რადიკალიზმი, ორივე აგრესია, ორივე რევანშიზმი. ერთიც მიუღებელი, ერთ მეორეც მიუღებელი, ერთიც ანტიკართული, მეორე ქართული რა არის? ქართული არის ესე იგი, სიკეთით გამარჯვება. ეხლა ყველა ამბობს ჩვენ გავიმარჯვებთ. ჩვენ არ მომო ჩვენ გავიმარჯვებთ. სიკეთით გამარჯვება როდისა? როდესაც იმარჯვებს არა პარტია, არამედ იმარჯვებს ხალხი. ხალხის გამარჯვებაშია სიკეთით გამარჯვება. საქართველოსში 33 წელია, რაც დამოუკიდებლობა აღვიდგინეთ, ხალხს არ გაუმარჯვნია. იმარჯვებენ პარტიები, დიდრდებიან. ნახეთ როგორი გონორით გველაპარაკებიან, როგორი მდიდრები არიან. რა ფული აქვთ? და ამ შემდგომ დააგერ წეგან მოიყვანე მაგალითი რომ ფულმა სახე დაუკარგა ადამიანებს და პარლამენტშიც რო ხედა გონია რომ ის არის რომელსაც იცნობდი უკვე პარლამენტშიც რო შევიდა და ფული რო აქვს ჯიბეში გონია რომ ყველაფერია და ადრე აჟერო გირეკავდა და რაღაცას გეთათპირებოდა ახლა შეიძლება არც გითხას და ისე ხელი თუ ჩამოგართვა ქუჩაში მადობელი უნდა იყო და სამი დღე ხელი არ უნდა დაიბანო ასე ფიქრობს თვითონ აი იმიტომ ამისი ჩამორჩენილობა აი მეტი არაფერი სხვა რა შეიძლება უწოდო ამას და ბუდისურტი ამ გამოთქმისთვის ჩვენ გვჭირდება ინტელექტუალური რევოლუცია. ინტელექტუალური რევოლუცია არ გვერს ამ საზღვრებს, პარტიული საზღვრებს არ გვერს. აი თქვათ კიდე ერთხელ ვიმეორებ. აი დღეს ვიწყებ უკვე, აი დღეს რომ დამისვეს ერთ შეკითხვაზე, სადაც ერთ 15 ადამიანი იჯდა. და მე გითხებიან, დაუშვათ, უნიკალური პრინციპია. პირდაპირ ეს მეცნიერები ამბობენ, რომ ეს ისე მეცნიერები, რომელიც გარეთ შევდით, ეუბნები რა ბატონო, გითხარით თქვენი აზრი. ეხლა ჯერ არ გვინდა ეს ღიად რომ გამოვიტანოთ, ну, ხელდობაში მაქვს რომ არ ვაშინებთ ამ ხალხს, რომ გადაღება და რაღაც და ასე შემდგომ და ჩვენ გვინდა რომ როგორმე შესაძლებელი გახდეს სამე პირდაპირ ეთერი, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერში უკვე როცა დაიწყება ეს გადაცემები, მე ნახავ, რასაც ნიშნავს ეს და აი რომ დაიწყება ეს, მე უკვე ვიქმნები თამას ყველაფერს და ნუ ნელ-ნელა რაღაცასთან მივალთ ალბათ. მოგვეხმარებიან და ხალხი გააცნობიერებს იმას, რომ ერთი ტელევიზია საჭიროა, რომელიც იქნება, ვთქვათ, ხალხის მართაც და იქნება ქართულზე ორიენტირებული და ამ განწყობებზე, თუნდაც ამ პროგრამებზე ორიენტირებული. ჩვენ კითხვა დამისვეს იმაზე. კაი, გადასარევია, უნიკალურია, ხელსწეთ, გიჭერთ ხარს. ძნელია, რთულია. ეხლა, ეხლაც უარ გავიდეს ეს სამომავლოდ გადასარევია. ვეუბნები, თუ მომინდომებ, თუ შეიძლება მამობენ, არავით არის პრობლემა, თუ მომინდომებ და შეძლებთ იმას, რომ გაიტანოთ ხალხში, ამას ხალხი მხარს დაუჭერს. ვეუბნები, მიეხმაროთ ერთმანეთს. კი ბატონო, ამობენ ამას, ნუ ნახოთ ახლა როგორ გამიტარდება ეს მოვლენები. ეხლა მთავარი ეგ არის. მე გითხებია, ვთქვათ, გამოიმარჯვა ამ პოლიტიკურმა ძალამ. აი თქვენ როგორ აპირებთ? ვეუბნები, 100% რო გავიდეთ ჩვენ. 100% ხო შეიძლება დავუშვათ თეორიულად, რომ 100% გამოიმარჯვა იმ ძალამ, რომელიც არის ესე იგი
პიროვნებათა პარლამენტის მეცნიერთა კონგრესის იმ პრინციპების გათვალისწინებით, რასაც ქვია პიროვნებათა პარლამენტი. გამარჯვა ამ პოლიტიკურმა ძალამ, პრაქტიკულად ყველა უპარტიოა. შევიდნენ პარლამენტში პროფესიონალები. პროგრამა დაწერილი აქვს მეცნიერებათა აკადემიას. როგორ ყალიბდება მთავრობა? ჩვენ ვეუბნებით, მიუხედავად იმისა, რომ ასე ყველა მონაწილე პარტიას 100% რომ გქონდეთ ჩვენ. ყველა მონაწილე პარტიას იმის მიხედვით, ვინ რა პროცენტი მიიღო, ყველა მონაწილე პარტიას ექნება თავისი ადგილი ხელისუფლებაში ყველგან. გაუცდე. ესო რა ჰუმანიზმიაო? ჰუმანიზმი კი არ არის, არის ქართული მეტყვი. ეს ათფობს ამ ქვეყანას. ეს არის მეტყვი ის, რაც ჭირდება. აი რანაბიჯსაც ვერ დგამენ დღეს. აი ეს არის ისეთი სწორიაო მითხეს. მაგრამ მე ვთქვი რომ ეს ხო თეორიულად გამორიცხულია რა 100% ავიღეთ, არა? Ну, თქვათ აი უმრავლესობაში რომ მოვიდეთ, გარწმუნდებით მე თქვენ რომ მინისტრის მოადგილე ყველგან იქნება ოპოზიციის წარმომადგენელი. ყველგან იმ პროცენტით რამდენიც არის ოპოზიცია, ესე იგი იმ პროცენტით მთავრობაში იქნება 20% არის, თქვათ რომელიმე პარტია მიიღო 20%. 20% არის ხუთი მინისტრი. სამი მინისტრი ეყოლება. მოადგილე იქ იქნება, თქვათ, მართველი პარტიის წარმომადგენელი. ანუ მართველი ჯგუფი, ამ შემთხვევაში თქვათ, პიროვნებათა პარლამენტის წარმომადგენელი. გაოცნენ. თქვენს ეს სულად ახალი სიტყვა, საერთოდ პოლიტიკურ სივრცეში ვეუბნებით, რომ საქართველო ამით უნდა იყოს გამორჩეული. ჩვენ კალის ინსტიტუტი მოუსპეთ კიდე. ჩვენ კალის ინსტიტუტს უნდა აღადგინოთ, ეს უნდა უთხრათ. ჩვენ ხალხ საქართველოს სოფლიოს უნდა უთხრათ, რომ პარლამენტარიზმი დაიწყო არა დიდი ბრიტანეთიდან, არამედ აი იმ კარავით დაიწყო, რომელიც და იმ დარბაზით დაიწყო, რომელიც შექმნა თამარ მეფესთან რომ იყო შექმნილი. რა თამარ მეფეს არ შეეძლო ის დარბაზი რომ დაეშალა უცბად რაღაცა ამხელა უფლებები დაისკონდა ყველაფერი, მაგრამ არა პირიქით გააძლიერა. აი ის არის პარლამენტარიზმის ის. ჩვენ ეს უნდა გავიტანოთ გარეთ. ჩვენ ვეუბნებით იმას, რომ დავით აღმაშენებელი იყო, ესე იგი აი ყველაზე მთავარი თეორია, რომელიც არის დღეს ესე იგი იმ თეორიას დავით აღმაშენებელი ძლიერს უჭერდა მხარს და ესე იგი სულს ეხმარებოდა, ესაა დღეს ყველაზე კონვერგენციის თეორია, ხომ? რომელსაც სოფლიო ეკონომისტები მსჯელობენ, ეს ჩვენ მეფეს ჰქონდა რომელ საუკუნეში, ხომ? ჩვენ ეს უნდა გავაგებინოთ ხალხს. ჩვენ ეს გვინდა, ჩვენ ეს უნდა მოვაბრუნოთ. ჩვენ ამით ვართ, ეს არის ჩვენი სულიერი მისია. მე პრინციპული კაცი ვარ და ვიცი ძალიან კარგად რაღაცაზე რომ შეფთავდებით, არ შეასრულებს იმას. დამთავრებულია ყველაფერი, ვინც არ შეასრულებს, მაგრამ არა აგრესიულად. არა იმით, რომ თვითონ უნდა იყოს მადლობელი რომ გაუშვა. მე არ ვიცი ადამიანი, რომელიც გამოთავისუფლდა სამსახურიდან და იმას განცხადება დაეწერა სასამართლოში. პირიქით მიდიოდა მადლობით და მადლიერებით. რატომ? იმიტომ, რომ ყველა პირობას უქმნიდი იმისათვის, რომ არ ჩაედინა ისაც ჩაედინა. და როცა ჩაიდენდა იმას თვითონ მეიღებდა გადაწყვეტილებას. რა პრობლემაა ამისი ბატონებო, რა გვინდა? ახლა დააგვირდით თქვენ, აი მე ვეუბნები იმას, აი თქვათ თეორიულად ხო შეიძლება დაუშვა, რომ ყველაზე დიდი ტრაგედია რა იქნება ქვეყანაში, მეუბნებიან დღეს ესენი. ყველაზე დიდი ტრაგედია იქნება ერთი პარტიის გამარჯვება უმრავლესობით. კონსტიტუციური უმრავლესობით კი არა, უბრალო უმრავლესობითაც კი ეს იქნება ქართული ტრაგედია. ამას პირდაპირ ყოველდღიურად ვიწყებ უკვე საუბარს, რომ დღეს საქართველოში არათუ კონსტიტუციური, არამედ უბრალო უმრავლესობითაც გამარჯვება, ეს არის ქართული ტრაგედია, სახელმწიფოებრივი ტრაგედია. დღეს ჩვენთვის ამოცანა არის, ესე იგი, საქართველოს ეს 93, 92, 95 წლების პარლამენტში კარგად გამოიყენა, ესე იგი შევარდნაძე მაშინ, როდესაც ყველა პარტია ყველაზე მეტი პოლიტიკური პარლამენტი ის იყო და ყველაზე მეტი სამწლიანი იყო და ყველაზე მეტი მან გააკეთა. აი უბედურება ეს არის, მერე აღარ გაგზავნა ეს პრინციპები. ჩვენ ვეუბნებით, რომ აი თქვათ ყველაზე დიდი ტრაგედია არის თუ ერთი გამარჯვებს. ვიმეორებ, კონსტიტუციური უმრავლესობით გამარჯვებას დასრულებას ნიშნავს ქვეყნის. უბრალო უმრავლესობით გამარჯვებას ტრაგედია ქვეყნის. ყველაზე კარგი რა არის? როდესაც ნახევარზე მეტი არ აქვს არავის გერმანიაში და ძალიან ბევრ ქვეყანაში, ევროპის ქვეყნებში, არც ერთ პარტიას დიდი ხანია უმრავლესობა არ აქვს. ეს ქვეყნები მიდიან წინ, ხო? ამერიკა სხვა პრინციპზია მოწყობილი. იქ
ძირითადში არის ორი პარტია, პარტიები ბევრია, მაგრამ ორი პარტია და იქ პიროვნებებს ირჩევენ. იქ არ ირჩევენ პარტიებს. და მე ვერთებიან ისინი პარტიებს. ეს ცალკე მოდელია კიდე, შეიძლება მისი იმის განხილვა. მაგრამ ეხა დაუბრუნდეთ ამ იმას ისე და ვეუბნები რომ ყველაზე ცუდი იქნება ეს, მაგრამ ყველაზე კარგი არის რომ არავის არ კონდეს 25%-ზე მეტი. არავის. Და კოალიცია არ იქნებოდეს ორი პარტიით. Ანუ ის ვინც თავობას აღანიებს. Მაგრამ სადაც იქნება მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენლობა, იქ აუცილებელი მოთხოვნა იქნება იმის რაც გითხარით მე თქვენ რომ ოპოზიცია ნიშნავს. Აუდიტს იმას რა ქვია პროკურორს სასამართლოს დანიშნვის წესი ირჩევა იცვლება და ირჩევენ მოსამართლეები, პოლიციის შერიფებს ირჩევენ ირჩევს ხალხი, ირჩევს მოსამართლეებს ხალხი, აუდიტს ირჩევს რაიონები, აბსოლუტურად იცვლება ყველაფერი. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ასეთ იმათან ვიქნებით კოალიციაში. ჩვენ სადაც შევქნით კოალიციას, რომ გავიმარჯვოთ კიდევაც, მაინც ვიტყვით, რომ ერთიანი კოალიცია. ჩვენ სრულიად სხვა იმას თავაზ ქვეყანას. ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენ არ ბათქმევინებენ ამას ხალხისთვის. არ მიგვიყვანებენ ხალხთან, ამას არ ბათქმევინებენ. ჩვენი პრობლემა ეგ არის. ეხლა ვთქვათ, მე შემიძლია ერთი 10-15 დღის შემდგომ დაწურულად აი სამი გადაცემა ნახევარსაათიანი 60 კაც რომ მოგწენ, ჩვენ ამას მივიტანთ ისე, რომ აი ხალხში დაიწყება უკვე სრულიად სხვა საუბარი, სრულიად სხვა განხილვა, სრულიად სხვა პრინციპები იქნება წამოწეული, მაგრამ ჩვენ ამის საშუალებას არ მოგწევენ. მე ბიძინა ივანიშვილის გაზომვაც ხდება დღეს ამ პიროვნებებს უთხარი. ბიძინა ივანიშვილი თუ ასე ძალებს ასე იგი ანუ უპარტიოთა გუნდს პრობლემებს შეუქმნის და არ მიცემს ერთნაირ სასტარტო მოედანს დააგვენდით, ერთნაირ სასტარტო მოედანს სხვასთან შედარებით, ეს ნიშნავს იმას, რომ ღრმა ჯუნგულშია უკვე თვითონ. და გამოსწორება შეუძლებელი იქნება. ჩვენ ამა დღეს მოწუნდა თქვენ კარგად ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი საჭიროა, მაგრამ არა პოლიტიკაში, მაგრამ აი პოლიტიკაში რო ზეუნები, იყოს კოალიციური მთავრობა, რო იქნება იყოს რა მნიშვნელობა. კოალიციური მთავრობის დროს ყველაფერი დამთავრებულია, ბატონები. ბიძინა ივანიშვილი უფრო დიდი განზომილების პიროვნება იქნება თავის საქმეში. Და დასვენებული იქნება პოლიტიკისგანაც და არავინ პოლიტიკაში მას არ შეეხება. მეცნიერები და ყველანი ვიქნებით ამის გარანტი და მთელი საქართველო იქნება ამის გარანტი, ეჭვარებარება. მე ერთი კაცი ჩო ვიყო, შეგი ამის გარანტი ვიქნები მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩემზე ცუდი არავისთვის გაუკეთებია მას, მე იმას პირიქით დაუბრუნებ სიკეთით. Და არავით არის, ვერავინ ვერ შეეხება, იმიტომ რომ ჩვენთვის არ არის ეს ანგარიშწორება და ეს ბოღმა და ესენი არ არის ეს. ერ არის, ეს არ არის ქართული და ეს არ არის პოლიტიკა. ჩვენ უთხარით ერთი რამ, რომ აი ყველაზე კარგი იქნება, რომ აი ვთქვათ, რამდენიმე რო შექმნის ამას ყველაფერს და ჩამოყალიბდეს სრულიად სხვა კოალიციური. მაგრამ ვიმეორებ, კოალიციურს ბევრი ლაპარაკობდა დღემდე. მაგრამ დაანებეს თავი უკვე არა, როგორც კი ერთად გაერთიანდნენ პარტიებში. აქამდე ხო ლაპარაკობდა გიორგი ზეგი აღმაშენებელი პარტია რომ აქვს, ხო ლაპარაკობ, როგორც კი შეერთა ნაციონალურ მოძრაობასთან, უკვე აღარ ლაპარაკობს ამაზე. უნდა გავყაროთ. და ჩვენ ვინ ხარ შენ და საერთოდ აი საქართველოში რომ მოხდა პრივატიზება, მე ვარ ეროვნული და შენ ხარ ანტიეროვნული. Ну ეხლა მე მაგალითად რო დადგეს საკითხი რომ გიორგი ვაშაძე უფრო ეროვნულია თუ ბიძინა ივანიშვილი, პირდაპირ მეუბნები დაგერო ბიძინა ივანიშვილი. და დღეს გიორგი ვაშაძე მე მეუბნება რომ ის არის მტერი და მე ბიძინა ივანიშვილი არ უნდა დავაყენო იმ მდგომარეობაში რომ ის იძულებული გახდეს სადღაც გაიქცეს რომ გადარჩენაზე იფიქროს და ჩვენი განწყობის პოლიტიკური ძალა თუ იქნება ბიძინა ივანიშვილის პოტენციალი იქნება მაქსიმალურად გამოყენებული იმ საქმეში რომელიც მან იცის. ესენი ბიძინა ივანიშვილს აიზულებენ რომ იფიქროს იმაზე კი არა რაც მისი საკეთებელია, იფიქროს იმაზე როგორ გადაირჩინოს თავი და როგორ დაიცვას ყველაფერი და მუშაობენ 1000 ვინმეს და მიწასთანა ვინ წამოვიდა მისგან 1000 რაღაც დააწერიონ და ეს არის მეორე ჩაშვების ინსტიტუტი. ყველანაირი ყველაფრის სამალია გამოწერული. ილია ჭავჭავაძე ამბობდა ენის მიმტან მომტანი და ჩამშვები მატრივით უნდა გაიჭრიტოს. საქართველოში აკლყელავებულია, კანონი აქვს მიღებული, რომ თუ ქვეშემდოვი მის უფროსზე რაღაცას იტყვის, ქვეშემდოვი პასუხისგებლობისაგან თავისუფლდება. Ну, რა გითხრათ ახლა? ეს ქართულია?
Araperi, am dat guari, n-am iar cirdeva, rodesat, nebismier, mașii, sa ministroșii, anuțcăva și caps, hemzvaneli are, tocat, camargiul lui partia, turagat, vidim, dar nici nu uită opoziție, sa rodesat, are muad ghile. America și neacă droguri tardeba guvernatorii sarceunebi, guvernatorii sarceunebi, tardeba țalke, dar viceguvernatorii țalke. Anu, guvernatora cei leba aircion, erti partii sa rodesat, dar viceguvernatorul meore partii s-ar următgânele. Asta e băgulat. Anu, guvernatorii, dar viceguvernatorii, scoadă-ți o partii s-ar următgânele pe are. Ai gza cartul, e sa cartul. Americii dănți, am uite, descargire a mebi, rom umală, tăhalstă, arapre s-ar eugnebit. Rați cargă, ce un uam ravi ram guac, somerit, ai ma momental urat gadmă uita, tică da, da, America, aș da guicrav, s-ar cădă guet cu eșo, a candelatul armă condat-o. Vițit, zalian cargat, ez da, irichit. Și în America, să nu ne vedem, tu când ti ce stoma sușept, ti ce stoma sușept, tu când zaleb se zept, dar tu când zaleb se nu vedem, ca tu nu știi, ca tu zaleb iar. Es ultraliberal este biarie, arts ultraliberal nu e cartveli, dar arts europatriot e cartveli. Cartul zala, schvazala, dar mi se înțeleg că tu ras niște, cartul zala. Ai amitom, când e tu nu rebes, tu li s-a gândit că bie, bă, tu nu. Șven, dres, la paracop. Șveni, ce ne arăm ar toi principiul, somel să ți cam uita de te-ai cam șef pe drept marom, damar să cumă de beuri maxa să obrum, tu sunt droga vine, tu damar să cumă ai mașină, ha și didi interese la moițuie. Vinski gaier cu așa că tu ai beuri, ca să gebi, cu asta e advilat, cu at etet mai dalian centui sunt pe unul mai smit haru, trebuie să omul să lați titco să ai arunda, cu nebu de șefit cu amagra, mit haru, metski mac șefit cu aude, cu at când ți-ar mui din et, ha și ramde nic nebaude, mi-am dama picre dalian, mi toro, ca masul să gaucita șefit cu ეს ნიშნავს იმას, რომ კიდევ უფრო დეტალებშია ბევრი რამ სასაუბრო ხოლმე. ვიღაცა თulis რომ დავიღალი ამდენი ამ რამის მოსმენით და ვიღაცა მაინც რომ იმიტომ რომ ახალი შემოდის ყოველდღიურად რაღაცა ვის თვითვალისინებ ყველაფერ ამას. მაგრამ ჩვენ ქვეყანას ვთავაზობთ გამთლიანების მოდელს. ჩვენ ქვეყანას ვთავაზობთ არაპარტიის გამარჯვების მოდელს, არამედ ხალხის გამარჯვების მოდელს, ამას ვეძახით სიკეთით გამარჯვება. ამას ქვია სიკეთით გამარჯვება. Ჩვენ ქვეყნის გამარჯვებას ვეძახით დღეს კოალიციურ ხელისუფლებაში. მაგრამ კოალიციური ხელისუფლება არა მარტო გამარჯვებულებთან, არამედ დამარცხებულ გამარჯვებულთან კოალიციური. ორივე ეს არის პრინციპული. რომ როგორ ესე იგი გამოვიდა რომ ჩვენ 3-4 ოპოზიციურმა პარტიამ გავიმარჯვეთ, ჩვენ ვქნით და დანარჩეთ ახლა ახლა გიზამთ ამას. არა ბატონებო, ჩვენ იმათ ვეუბნებით რომ თქვენ ბატონებო აიღეთ 10% ნაციონალური მოძრაობა, მეტი არ ეკუთვნით. აიღეთ თქვენ 15% ეს ძალიან ბევრი თქვი, ოცნებაზე. ესე იგი აიღეთ თქვენ 10% თქვენი ხელისუფლებაში, 15% თქვენი ხელისუფლებაში. Ნუ რავის ნუ გეშინიათ, აბსოლუტურად ნუ რავის. როგორც კი მოვა არაპოლიტიკური დატვირთვის და არა გარედან მართული პოლიტიკური გუნდი, ეს ქვეყანა ისეთი ტემპით წავა და ხალხი ისე მოტივირებული გახდება, ისეთი პროგრამები მოქმედებაში რომ თქვენი ვერც კი წარმოიდგენთ თურმე ისი გაკეთება შეიძლებოდა. და რა აქვს ერთი მთავარი და ამით ვამთავრებ დააგვირდით. რატო გვაწყობს დღეს ახლა მე შეკითხვა დამისვეს დღეს რომ აი რატო გაწყობთ თქვენ ჭკვიანური კითხვა იყო. რატო გაწყობთ თქვენ რომ ა თქვა გაიმარჯვეთ მაგრამ მაინც მოკავთ ოპოზიციის წარმომადგენლები. მე ვეუბნები რომ ყოველთვის ხალხი არის დაჩაგრულის მხარეს. შენ როგორც გას გაყრი ყველაფრიდან. იგი იმ წუთში ხალხი ფიქრობს, არა, იმას უნდა უთხრა რომ მე შენთან ერთად ვინაწილე პასუხისგებლობას. გიჭერ შენ 10%, 10% იყავი ხელისუფლებაში. მოდი, აქ იყავი. მე რა რომ თქვა ჩვენ შევიკრიბეთ რაღაც გარკვეული ძალები თავობას ვაყალიბებთ. ეს ძალიან ძიმე გასატანი იქნება, ბატონო. ეს ჩვენს გუნდს გარდა აბსოლუტურად არავის ამდაგვარი მიდგომები არავის არ ექნება. აი ეს არის ქვეყნის გადარჩენა. აი ეს არის ქვეყნის გადარჩენა. ამაშია ქვეყნის გადარჩენა. ჩვენ ყველას ვეუბნებით რომ მაგრამ რაშია ჩვენი სიძლიერე? ჩვენ ხალხს დავანახებთ ვინ არის ვინ? აი რომ შევაჩინით. ვთქვათ, პირობითად ვაგობ. შევიდა რაღაც პროცენტით მეცნიერთა კონგრესის პრინციპები შედგენილი პოლიტიკური გუნდი, რაღაც პროცენტით ოცნება, რაღაც პროცენტით ნაციონალური მოძრაობა, რაღაც ი გამოჩნდება ვინ არის ვინ. სადა დედამიწა, სხვაობას დაინახავთ თქვენ. სადა დედამიწა. აი ეს არის ჩვენი მთავარი მოგება ამ შემთხვევაში.
ჩვენ ყველას ვეუბნებით, რომ იქ გაჩვენებ ჩვენ ვინ ვართ. ამიტომ ჩვენ არ გვაწყობსო თქვენ გარეთ იყოთ, ჩვენ არ გვაწყობსო თქვენ მთავრობის გარეთ იყოთ. პირიქით, ჩვენ გვაწყობსო თქვენ პოლიტიკურ, ჩვენ წესიერი ხალხი ვართ. Რა პრობლემაა? მე ათას გზის მითქვამს და ვიმეორებ, მე როცა ვთქვი, რომ კონტროლის პალატის თავმჯდომარე იქნება ოპოზიციის თავმჯდომარე, ოპოზიციის ხელმძღვანელი, თქო თბილისში შეშფოთდნენ. ეს რაებს ლაპარაკობს? არავინ პასუხი არ გამცა. პრეზიდენტთან დამჭირდა მისვლა. პრეზიდენტი მომზადებული ყავდათ. არ გააკეთო ესო თემურიო მითხრე. ჩვენ ვთხარი, რომ მე თქვენ თუმენდობით, ამას არ მენდობით? და ვეუბნები, რომ მე თუ წესიერი კაცი ვარ და მე ვნიშნავ ფულის მხარჯვეს. Რა პრობლემაა, რომ ფულის მხარჯვის კონტროლი გააკეთოს ოპოზიციამ? თემურ გიურხელიძე იყო მაშინ ოპოზიცია. Და მას ვთხოვეთ, რომ მას შენიყავით. თვითონ მასაც გაუპირდა. დავამსხვრიემ ეს საზღვრები. მე ყოველთვის ხედავდი იმას და დიდი მადლობა, რომ მე ვთქვათ აი ჟურნალებმა, რომელსაც ეკონომიკა და ორგანიზაცია ქვირობდა, რომელსაც 18 წლიდან ვკითხულობ. და თემ სოფლიოს რაღაც სასაული ისინი იყო სესიგიში ამ იმაში მოცემული უამრავი რამე, მახსოვ ჟიული შარტავა, რომ უდა ასე ჟურნალი თუ გამოდიოდა, რომ ნახა ჩემს იმაში 19 წლის ბიჭი ვიყავი მაშინ და რომ ნახა ასე ჟურნალი თუ გამოდიოდა, არც ვიცოდიო და იმის მერე რამდენჯერმე მითხრა, რომ ამ ჟურნალს უკვე აღარ მოვეში, აღარ ვკითხულობ. მე ამ ჟურნალმა შემცვალა და ყოველთვის აი რომ ერთი 100-მდე ისეთი ახალია, რომელიც აი რომ დავწერ ერთხელ ვთქვათ რა იყო, აი მე ყველა მეუბნება დღეს რა მართალია, რომ ვთქვათ ქალაქომის პირველი მდივანი პარტიებმა და უპარტიო მერთად აირჩიეს ქუთაისში, ეუბნები მართალია. მართალია, რომ ჯარში არ უშვებდი საბჭოთა ჯარში ხალხს ქუთაისიდან, ეუბნები რომ მართალია. ხო დაუჯერებელია. მართალია, რომ ქურდები შეგრიბეთ, ეუბნები რომ მართალია. მართალია, რომ გამოცდები გააუქმეთ, ეუბნები რომ მართალია. მართალია, რომ ვთქვათ პროფესორის ხელფასი იმდენი იყო, რომ 300-400 კილოგრამ ხორცს ყიდულობდა, ეუბნები რომ მართალია. რომ მასალების ხელფასი 3-4 მეტი იყო ვიდრე თბილისში, მართალია, მართალია. მართალია, რომ საბავშვო ბაღში საქართველოს სულ ესე იგი 10000 ესე იყო თუ ხო, ესე იგი 10000 ბავშვი იყო და 9500 მარტო ქუთაისში იყო საბავშვო ბაღში. საბავშვო ბაღში 93-94 წლებზეა ლაპარაკი და სამჯერად კვებაზე. ვეუბნები რომ მართალია. მართალია, რომ შაბათს იმაში მიდიოდა ბებიადაშვილიშვილი ავტობუსში ხდებოდნენ იმაში თეატრში უფასოდ და იმას ურიგებდით. მართალია. მართალია, რომ ყველას უნდა ენახათ ოჯინების თეატრი და იქ და შესვენების დროს რაღაც მიიღო. მართალია, კვების პროდუქტები უნდა მიიღო. მართალია. მართალია, რომ პირველიდან მეოთხე კლასამდე კვება უნდა ყოფილიყო. მართალია, ვეუბნები. მართალია, რომ იარაღით არატარებდი არავის, ვეუბნები, რომ მართალია. აღარ ლაპარაკობ ტანკში. აი იმდენი მართალია მაქვს. იმდენი რამე მაქვს სათქმელი. აი რომელსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ეს ამის საშუალება მომცა მეცნიერება, ამის საშუალება მომცა ქუთაისმა. აი ეს მინდა გაკეთდეს თელ საქართველოში. ესაა მეცნიერება. უნდა დამთავრდეს ეს პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა, უნდა დამთავრდეს ბატონებო და უნდა დაიწყოს მეცნიერების ერა. ეს არის ინტელექტუალური რევოლუცია. ქვეყანა დაღუბა ქუჩის რევოლუციამ. ყოველგვარი რადიკალიზმი არის უბედურება, მაგრამ ინტელექტუალური რადიკალიზაცია არის ბედნიერება. ინტელექტუალური რადიკალიზაცია. ხო ვარ ბედნიერი? აი ეგ აი ხა ამისი გითხარით, რომ ვთქვათ ქალაქის რაიონის გამგებელი დანიშნა უნივერსიტეტმა, ტექნიკურმა უნივერსიტეტმა. ბატონი დავით სახვაძე, არ ვიცნობი, ჩამოვარდ ხელი და უთხარი იქნება გამგებელი და პრეზიდენტის გაუსვევი, უნები რა არენდობი, უნივერსიტეტმა დანიშნა და იყოს. ყველაზე ძლიერი აღმოჩნდა, ვინც კი ყოფილა ოდესმე ხარაგაულში და ძალიან დიდხანს ვერ აიღებენ ამ სიმაღლეს. და ამასო თავი დავალებოთ მეცნიერებათა აკადემიაში, ამისი რომ მივედით და მივიყვანეთ მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტს, ხეთ შევახვედრეთ და რაღაც ისეთი გამოგონება აქვს, თქვა გამორიცხულია, ეს ეს როგორ შეიძლება, რა კანონით შეიძლება? წავედით, ნახეთ. და არა მარტო იქ არის, ინგლისელებმა დაურეკეს და 20 გვერდი მოძებნეს, წიგნი გამოდის ინგლისში. ესე იგი ყველაზე დიდი სიახლეები ამ წლის, გამბო 2024 წლის დასაწყისში. აი იმ წიგში იქნება შეტანილი აი ამ გუნდის მიერ ეს რომ ფხვილს იღებენ, წარმოგიდგენია თქვენ ფოლადის ფხვილი, ოქროს ფხვილი, ყველაფრის ეს ფხვილი, სულად ახალი წესი, რომელიც ამათ მიიღეს და წიგნი ბეჭდავს და თვითონ ეძებენ ამას. ამისი მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა მითხრა, რომ გერმანელებმა მითხრეს, თუ ეს მართალია აგერ ვარ ჩვენ და რა საჭიროა ყველაფერში, ნუ ბატონმა ხუროძე
ყველაფერი ამ ქვეყანაში. Am ქვეყანას აქვს დიდი ინტელექტუალური რამ, რომელიც დაუფასებელია. Am ქვეყანას ჯერ კიდე ყავს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ სერიოზული მეცნიერები. Am ქვეყანაში მეცნიერებმა გადადვეს თავი და დადეს პროგრამა. Am ქვეყანაში მეცნიერებმა დაწერეს ქვეყნის ხსნის პროგრამა. Სიკეთით გამარჯვების პროგრამა საქართველოში. Სიკეთით გამარჯვების პროგრამა. Აი მოხდება ამ პროგრამის, როგორც იტყვიან ხალხთან მისვლა, ამ პროგრამის მიტანა. Კერძო პროგრამა ცოცხალი ორგანიზმია, უნდა მივიდეს ხალხთან, უნდა მივიყვანოთ ხალხთან ეს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პარტიებსაც გადავარჩენთ. სხვა შორის დღეს ერთი კარგი რამ ითქვა, რომ ეს ისეთი მოდელიაო, რომელიც ეხლა ყველა ხუამობს, უნდა მოგსპო. ერთი ეუნება მეორე პარტია, შენ უნდა მოგსპო. ჩვენ ვეუნებით, ეს ტერმინოლოგია დამთავრდება. დამთავრდება ეს ტერმინოლოგია, არავით არის შენ უნდა მოგსპო. რატო უნდა მოსპოთ ქართველებმა ერთმანეთი? ერთმა ქართველმა მეორე ქართველი რატო უნდა მოსპოს? Და რატო უნდა მოსპოს ერთმა დაჯგუფებმა მეორე დაჯგუფება? ერთი დაჯგუფება მეორე ზეცახი შენ ხარ მტერიო. ოცნება ნაციონალურ მოძრაობას ეუნება შენ ხარ ქვეყნის მტერიო და ნაციონალურ მოძრაობამ იმას ეუნება შენ ხარ ქვეყნის მტერიო. ეს რა ქვეყანაა ბატონო? ეს რა არის? ვერ გავიგე რა კრიტერიუმებია, როგორ არის? აი ასეთი თავაშობულობა. თავაშობულობა. ეს არ არის პოლიტიკური ცხოვრება. ეს არ არის პოლიტიკური კულტურა. ეს არის პოლიტიკური კულტურა დამარხული მიწაში. პოლიტიკური კულტურა მოკდა ქვეყანაში დიდი ხანია. ხალხს შეუძლია გააცოცხლოს პოლიტიკური კულტურა. მაგრამ უნდა გაცოცხლდეს ეს ჯანსაღად, კარგად, წესიერად, თუ ეს სხვანაირად მე ვერც კი წარმომიდგენია და ნუ აღარ მინდა ახლა ბევრ ამაზე აქ მონიშნული მაქვს, ესე იგი ძალიან ბევრი რამ რომელიც მინდოდა რომ მეთქვა, ნუ ახლა აღარ მინდა რომ ამ საკითხებზე კიდე გავაგზავნო საუბარი, ესე იგი ჩემი თავარი ფორმულა რითაც დავიწყე. ჩვენ გავაკეთეთ დასკვნა. კრიზისების ეპოქები ჰქონდა საქართველოს ბევრი. ყველა კრიზისი იყო გამოწვეული შიდა დაპირისპირებით, შინაომებით, შიდა სამთავრობო ომებით, გვარონული შიგნით სამთავრობო დინასტიაში, გვარონულ დინასტიაში ომებით და ასე შემდგომ. ყველა კრიზისიდან გამოსვლა თავდებოდა თანხმობით. თანხმობის გარეშე კრიზისი გრძელდებოდა. დღეს ეს არის ეს სიტუაცია ქვეყანაში. მაგრამ არ არის ადვილი დღეს თანხმობა, რატო? იმიტომ რომ ყველა პოლიტიკური ძალა იმართება ვიღაცისგან. ხმამალავა. ვინც ვერ შემოუერთდება, აი სწორედ აი ამ დიდ პოლიტიკურ, როგორც იტყვიან, აი კარგას. აი რომელსაც ნიშნავს, რომ ქვეყნისთვის მთავარი არა პარტიის გამარჯვება. ქვეყნისთვის მთავარია ხალხის გამარჯვება. ხალხის გამარჯვებას ქვია სიკეთის გამარჯვება, იმიტომ რომ სიკეთე ხალხშია. ამიტომ ხალხს ნუ მეთამაშებით. ჩვენ ნუ გვინდა რომ ხალხის სამართ რაღაც დააშენოთ, არა, პირიქით. ჩვენ ვამბობთ, ხალხის ენაზე მოლაპარაკე პოლიტიკოსი უბედურებაა ქვეყნისთვის. ეს არისტოტელეს ეპოქიდან მოდის. პოლიტიკოსი არის ის, რომელიც ზემოთაა, მაგრამ ხალხს ზემოდან არ უყურებს. და ხალხთან კი არ ჩამოდის და ხალხის ენაზე კი ალაპარაკობს. ხალხი მიყავს თავისკენ, ანუ მიყავს პროგრესის გზით. აი ესა პოლიტიკოსი, აი ესა მეცნიერთა კონგრესი, ესა მოსწიერთა კონგრესის გუნდი, ესა სიკეთით გამარჯვება, ესა ინტელექტუალური რევოლუცია. არა პარტიის გამარჯვება ქვეყანაში, არამედ სიკეთით გამარჯვება ქვეყანაში, ინტელექტუალური რევოლუცია ქვეყანაში. აი ეს არის მთავარი და უპირველესი. ჩვენ დიდ თემებზე დავიწყეთ საუბარი. მე არ მეგონა რომ ამ თემებზე დამჭირდებოდა ასეთი რამ, კიდევ უფრო ბევრი რაღაცა მოდის, იმიტომ რომ აი იმ წინა გამოსვლამ გამოიწვია ძალიან ბევრი შეკითხვა, გააჩინა და აშკარად ვხედავ რომ პიროვნება და პარლამენტი ვინც კი ეცნობა ყველა ხელებაწეულია, ყველა ტაშს უკრავს, ყველა ამბობს ეს კარგია, გადასარევია, ეხლა თუ ეს შევძლოთ, მე მეუბნები, ეხლა შევძლოთ. ეს დამოკიდებულია თქვენზე. ეს დამოკიდებულია ჩვენზე. ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად შევძლებთ ჩვენ რომ იყოს ერთი ტელევიზია მაინც, რომელიც პირდაპირ ეთერში სწორედ აი ამ დისკუსიებს გადაცემს, რომელიც გამოიყვანს ან თუნდაც ამ ლიტერატურას აჩვენებს და ამ ხალხს გამოიყვანს და აი ასპარეზზე გამოდეს ხალხი, არ იქნება მონური განწყობით ხელისუფლებისადმი და აი შენ რომ მოგეხმარე და აი ნახეთ იმაში ჩვენ ვწერთ ერთ რამეს რომ ესე იგი აი სახელმწიფოებრივი ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინაში წერია
ყველა პარტია, ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, პარტია, საინფორმაციო საშუალება, რომელიც ქვეყნის გარედან ესე იგი ფინანსდება, ის უნდა მივიჩნიოთ ქვეყნისთვის მიუღებლად. Მაგრამ სახსები საჭიროა, ხომ? 1% თანხა. Ხედავთ, რაზე მიდის ხელისუფლება. 10 მილიონი პირველ არხს 2004 წელში. 8 მილიონი ნახევარი წელიწადში. Ყველას მოგმართავთ, ვინც მეგობრებიო ვართ ქართული ტივის. 8 მილიონი ნახევარი წელიწადში კი არა თვეში. 8 მილიონი ნახევარი ლარი. Პრაქტიკულად 3 მილიონი ლარი. 3 მილიონი დოლარი თვეში. Машин როდესაც ამ 3 მილიონ დოლარიას მოუგებ მე 150000 ლარი თუ მოგეთნება უბეუბნება ჩვენ ის გუნდი რომელიც იქ შექმნილია თქვენ წარმოგიდგენიათ რისი აი კიდე ერთხელ დადასტურება იმისა რომ აი ფულს როდისაა ბრძალა როცა იგი ჭკვიანი ხალხის ხელშია რასაც იცინი 3 მილიონით ვერ გააკეთებენ 150000 ლარით გააკეთებს ჭკვიანი ხალხი 3 მილიონი დოლარი თვეში 150000 ლარი ლარი თვეში ეს არის 50000 დოლარი, ხომ? ისინი 3 მილიონი დოლარი რასაც ვერ გააკეთებენ 50000 დოლარი, მაგრამ 50000 დოლარი ხომ უნდა მქონდეს იმასო 3 მილიონი აქვს. მაგრამ ხელისუფლება ხომ არასწორად იქცევა. როდესაც ერთ საძლებს ამ იმას რა. აი მაშინ როდესაც სულიად სხვა პრინციპები უნდა იყოს. ჩვენ ბევრი რამ დაგვიჩნდა. Salaparobo, მე ძალიან დიდი მედით უყურებ იმას, რომ აი ხა ძალიან ბევრი ადამიანში გაჩნდა აზრი და კითხულობენ, რომ ეს პატრიარქის ინიციატივა თუ იყო, არ ვიცოდით, როგორ კითხულობენ ხა, აი ამ წიგში ჩამოყალიბებულია და აი მეორე წიგშიც არის ჩამოყალიბებული, რას ნიშნავს, თქვათ, აი სახელმწიფო კაცების აგრებულო, პიროვნება და სახელმწიფო კაცების აგრებულო და ყველა ამბობს იმას, რომ ჩვენ არ ვიცოდით ეს რო პატრიარქის ინიციატივა იყოს არა მარტო პატრიარქის, არამედ ჩვენს იმას ვახტანგ მეექვსეს ჰქონდა. ვახტანგ მეექვსეს ჰქონდა ჭკვიან კაცთა კომისია. შექმნილი ჭკვიან კაცთა კომისია. იგივეა დაახლოებით ეს. ჩვენ არაფერს გარეთ არ ვეძებ. ჩვენი ეს. ჩვენი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს. მე დარწმუნებული ვარ რომ შევძლებთ იმას რომ ეს შეკრება პირველი ყველამ დაასახელოს, ყველასთან გაიაროს და მართლაც ორი რამ შერჩი მოხდეს, აი ამ შერჩევა და არჩევა ერთმანეთთან იყოს შეთანხმებული ამ სახელმწიფო კაცების აგრებულოს ფორმირებაში. მე ვინ მინდა და თქვენ ვინ გინდათ კი არა. იქ ამაში უამრავი პრინციპებია ჩამოყალიბებული აქ როგორ დგება ეს სახელმწიფო კაცების აგრებულო. თანაც ამ პროგრამებში პირველია, დეტალებშია განსაზღვრული როგორ უნდა იყოს ჩამოყალიბებული ეს ყველაფერი. თუ ჩვენ ამას შევძლებთ, ძალიან ბევრი რამ და თუ ამას შეუერთება და საპატრიარქოში ამ შეხვედრას თავრობის წარმომადგენლების პარლამენტიც და ისინიც დაესწრებიან და ნუ ჩვენს და პარტიებს და სხვებს მიეწვევენ ხო ესტიერთა კონგრესმა მოუარა პატრიარქის ამ ძალიან დიდ წამოწყებას ყველამ რო დაივიწყა მეცნიერთა კონგრესმა სხვა ჩურის ეს ბაკურ გულუადან მოდის და მე ბატონმა მერაბერძენიშვილმა ბატონმა რეზოჩხეიძემ ბატონმა არუნ გეგეჭკორმა ბატონმა თამაზ განხელიძემ და აი ყველამ აიტაცეს და იყო რომ აი როგორმე და როგორმე და როგორმე აი როგორმე შეიქმნას აი ასეთი რამო და ნუ აი ეს პარტაც იქნება რომ აი ის ადამიანები რომელსაც 75-80 წელი შეუსულდათ კაცურად იცხოვრეს ეჭები ქართული ქონდათ და შედგმული ქონდათ ქვეყნისთვის არაზოს უალატნიათ და მაცახელთან სიკეთის გარდა არაფერი არ არის ასეთი ადამიანები იძებნება ქვეყანაში ამათ ერთობას დიდი ძალა ამათ ერთობაში და ამათ ერთობა ძალიან დიდი რა აუძებნოთ ყველამ ასეთი ხალხი. შევქნათ ასეთი რომ აა კრიტერიუმებია ისეთი რომ მე რო დავასახელო ადამიანი ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს უნდა იმ კრიტერიუმებს აკმაყოფილებდეს რომელიც იქ არის მოცემული და დიდი საქმეები უნდა იყოს. ყველაფერსო თავი დავანებო თუნდაც რაღაცა ვიღაცას არ მოგწონდეს რაღაცა დიდი საქმე უნდა კონდეს ქვეყანაში თუ ქვეყნის გარეთ გაკეთებული და უნდა იყოს მე ვახსოვს პატრიარქმა ერთხელ ერთ პიროვნებასთან გამგზავნა მე ეს ძველ პერიოდს ვამბობ ჯერ კიდე სააკაშვილის პერიოდი იყო და მითხრა რომ ვიცნობ ამ კაცს და მეთქე როგორ არ ვიცნობეთ კი არ მინდა ხა თვითონ არ უყვარს ამის როგორ არ ვიცნობეთ კიდე ვიქნებოთ ახვიდეო და უთხრავ რომ ესე იგი უნდა ჩამოვიდესო საქართველოსში ნუ მეთქე გამორიცხული ეს არ წამოვამეთ კი აი ბევრი რამის გამო და ხა ჩემ მოტივები უთხარ თქვენო გადაეცითო და მაშინ სააკაშვილი იყო მეო სააკაშვილთან მივალოდე
Saakashvili svetkveda, dar arts monebuli varo, ekhla Saakashvili chkviani katsia da etakhveba, ekh patriarkhs etkhos geunebi. Da etakhvo, tu ar da etakhvebo, me Saakashvili sinaudebats gamoa. Kveqana tavze gvetsevao. Da senioda, da mere mitkhe argumentebi, rato me me viqavi kveqanashi, sadats nakheuda am kats sasauli rameebi aks gagetebuli. Da mitkhado, kinogram rogor sheileba amnaeri katsi qavdeso. Da pretnistvis amas ar viqenebde, to da mitkhado shevrnadzi shetsdoma aris es katsi ro ar gamoiqeno amnaeri. Ერთი და ორი არ არის, ბევრია. ხო და აი ამიტომ ამნაირი კაცების ერთობას, ამნაირი ადამიანების ერთობას ძალიან დიდი ამას ხო პრემიერი მინისტრობა და პრეზიდენტობა და პარლამენტის თავმჯდომარეობა არ უნდა და რა. ამათ ბეჭებზე არის დიდი საქმეები და დიდი საქმეების კეთება. ჭკუა აქვს მომართული სახელმწიფოებრივად, ქართულად. როგორ შეიძლება ამ ადამიანებზე უარი თქვა? როგორ შეიძლება ეს? ეს არის ბატონებო. ეს არის სიკეთით გამარჯვების განწყობის შექმნა. ვის შეუძლია ეს? ეს შეგვიძლია ჩვენ ყველას ერთად. ვიმოქმედოთ. ვიმოქმედოთ და ჩვენ ყველანი გავიმარჯვებთ ერთად. ცალ-ცალკე ვერანი ვერ გავიმარჯვებთ. და ერთმანეთის ბრძოლით ვერ გავიმარჯვებთ. ისე უბრუნდები უკი მერიონს და ისე უბრუნდები ამას ძალიან მომეხმარა ეს. აი აქ გამოქვეყნებული ეს სტატია. ღმერთი მტერთან ბრძოლაშია ჩვენთან და არა ერთმანეთთან ბრძოლაში. ერთმანეთს უებძვით, ჩვენთან ღმერთი არ არის. იგი ჩვენი ღმერთი ჩვენ საწინააღმდეგოა ამ შემთხვევაში. როცა წრის წინააღმდეგ ვერთიანდებით, ჩვენ პრაქტიკულად წრის წინააღმდეგ ვართ დაქსაქსული და მტერს ვაპარპაშებთ ქვეყანაში და ფეხ გართხმული მივდივართ და ესე იგი უმტკიცებთ იმას, რომ მე უფრო შენი ვიქნები. უნდა დამთავრდეს მე უფრო შენი ვიქნები. ჩვენ ყველა ერთად უნდა უთხრათ საქართველოს, ჩვენ შენი ვართ საქართველო. აი ეს არ გამარჯვება, ეს არ სიკეთე გამარჯვება.